এবং পিরদাপির এথারশি গাউদিওয়ার তাগেকমিলি থেমিত দাম সুরস রোলা তোমা ছাড়তো গাওয়াকে তো সাকার্তলোসি চালিয়ান কার গাদামিয়ান ইরাকলি মিলাদান ইরাকলি দাগি মাতে মেগোবারো আরো ইসি গেসমিস তো আর চেমি মাগ্রাম ইমে দিয়া সেন গাইগোনে ভাবাস ইরাকলি গেসমিস চেমি কি কি মোগে সাল মেবি মোগে সাল মেবি মাগ্রাম ইসির আরে ভার্টিকালুরাত গাদমোবনে কাবের আরো কইলাম দাগুই নাখোস আমাসোবাশ মে শেসাওয়াস গাওয়াকেতেব্রো ჩვენმა მაყურებლებმა წარმოდახოთ წარმოდგენა გქონდეთ ნუ რაზეა ლაპარაკი ძირითადად მე ამ ვიდეო ბლოგს უკვე მივანიჭე თავისი სახელი იმიტომ რომ დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ქართული ოცნების პროპაგანდაზე ყველაზე მძიმე ქვედანაყოფზე სახელმწიფო უშიშროების ირაკლი უბრალოდ ვერტიკალურად გადმოაბრუნე კამერა რომ ჩაჯდე იმაში ხედავში აი მასე ჯობია კი იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ ეს ბლოგი ხა მას არ დააინტერესებს აქ ვინც მას უყურებს პრაიმ შოუს უყურებს ვინც დაინტერესებულია ყვითელი პრესით მაპატიეთ და ვისი ვისაშია ესეთი რაღაცები აქ არ იქნება ამას საუბარი იქნება მძიმე პოლიტიკურ თემებზე მათ შორის თუ როგორ ცდილობს ქართული ოცნების ხელისუფლება გადააგვაროს საზოგადოების ინტერესი და დაიყვანოს ნულოვან დონეზე, გასართობ დონეზე და სინამდვილეში ამ შექმნილ ქაოსში აკეთოს მისი ბინძური საქმეები. ამიტომ დღეს მე სპეციალურად გავაკეთე და აგვეგმე ეს ვიდეო ჩართვა ირაკლი მილაძესთან ერთად. მე ახლა არ დავიწყებ ამ ჩემი სტუმრის პირდაპირ ქებას და ასე შემდეგ ქართველებს და მეტანია ფირისტობად მიგვაჩნია პირში ერთმანეთის ქება, მაგრამ რადგან ეს კაცი ახლა დღეს ჩემთან აქ ზის, ესე იგი იმას ნიშნავს, რომ ამ კაცს ვენდობი, წამს მისი გავლილი გზის, მისი სინდისის, მისი ნამუსის და ვთვლი, რომ ჩვენ ერთად უნდა განვიხილოთ ეს თემები რა. მოგესალმები რაკლი კიდევ ერთხელ. გამარჯობა, მივესალმები შენს აუდიტორიას და მიულოცავ ახალის დღესასწაულს ასევე შობას უსურვებ გამძლეობას და რაც თავარია იმ საზოგადოებას რომელსაც გონება აქვს დაბინდული იმედია რომ მიეცემათ ნათელი მათ გონებას შუქი მიეცემათ და დაინახავენ შავი რა არის და თეთრი რა არის მეც ნამდვილად შეუერთდები შენს მილოცვას ეხლა დღეს არის რიცხვი 6 თენდება 7 მართლმადიდებლური კალენდრით არის შობის დღესასწაული თუმცა მაგაზეც ვილაპარაკებს ერთი ქრისტე გაჩნდა და ამაც ამაც ვერ გაიყვეს ქრისტე და ქრისტემ კიდე ადამიანებს შეწირა სიცოცხლე დღეს იქ სადაც ქრისტე უნდა იყოს ქრისტეს გარდა ყველაფერია რა საპატრიო გოსპულის ხო თუმცა ამაზე ახლა ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ რადგან მე გადავწყვიტე დღეს ვილაპარაკო ქართული ოცნების პროპაგანდონისტურ სისტემაზე და ნუ ამიტომაც მოგიწვია ჩვენ შენ ჩემ ეთერში მე მიმაჩნია ესა ჩემი ხედვა ჩემი თყავიდან გამომდინარე ჩემი ცხოვრების გარული ცხოვრებიდან გამომდინარე საქართველოსში სანამ მომიწევდა იძულებით წამოსვლა პოლიტიკურ დევნაში საფრანგეთში მე მომიწია დაპირისპირება არა პოლიციასთან არა ჯართან არა იმ ქვედანაყოფთან რომელსაც უსიქვია არამედ სულ აი როგორ ადამიანებთან იცი რომლებიც ჩვენ შორის ცხოვრობდა რომელიც ჩვენთან ერთად დადიოდა მეტროში რომელიც ჩვენთან ერთად კითხულობდა გაზეთებს რომელიც ჩვენთან ერთად აქტიურობდა მთელი უბედურება რა იყო იცი ეს ხალხი სწორედ ეს ხალხი აკეთებდნენ იმ უწყების საქმეს რომელსაც წესით უნდა ქონდეს დავალებული ჩვენი ქვეყნის ერთობაზე ზრუნვა რომელიც უნდა თავის საბრძოლო ალგორითმში უნდა ისახავდეს ქვეყნის მტრების კონტროლს ჩვენს ქვეყანაში და მათ შორის საგარეო პოლიტიკური დაზვერვის პრევენციული ზომების გატარებას თურმე მათთვის ყოფილვართ საშიში ჩვენნაირი ადამიანები ვინც ხმამაღლა გამოთქვამს აზრს ვინც აფიქსირებს ამ და იმ პერსონის მიმართ ნეგატიურ პოზიციას რა თქმა უნდა თავიანთი საქციელებიდან გამომდინარე თქვა ჩვენი მოტივი არ არის პერსონებს ვებრძოლოთ ჩვენ ვებრძვით ნეგატივს ხო ჩემთვის მიუღებელი იყო როგორც ჩვენთვის ადამიანები კალოშით რომ მოვიდნენ და დღეს ასახლეები აქვს წამოჭიმული მაგალითად 200 ლარიან და 7 ლარიან 200 ლარი როა პენსიონერს და დაახლოებით 7 თუ 100-დან 100 ლარამდე რო გაზარდეს ისა ვეტერანის შემწეობა თუ რას დააფოს რა და ესეთი ბევრი ფაქტორები იყო რა და ეს ადამიანები რომლებიც თითქოს და ჩვენ შორის ცხოვრობდნენ თითქოს და ჩვენნაირი პრობლემებით იყვნენ დაკავებული აღმოჩნდებოდნენ უცებ რომ ეს ხალხი ითვალისწინებდნენ ამის პოზიციას და პროვოკაციას გიწყობდნენ ქუჩაში, აზროვნებაში, ყველაფერს აკეთებდნენ, რომ შენი აზრი არ გამრავლებულიყო, შენი პროტესტი არ გამრავლებულიყო და
აღმოვაჩინე, იცი რო მთელი უბედურება რა არის, იცი და რომ ამ ყველაფერს აფინანსებს სახელმწიფო და ამ სახელმწიფო მარაზმს, სახელმწიფო მარაზმს, ხო? სათავეში უდგას ძალიან ოდიოზური პერსონა, მე ასე ვიტყოდი, ცნობილი არა რა, ცნობილი ადამიანი რო იყო, ცნობილ ადამიანს აქვს თავისი სიგნიფიცია, ეს არის განმარტება იმისი, რომ ნუ არ უნდა იყოს აკადემიკოსი, პროფესორი, რაღაცა ისეთი უნდა კონდეს ქვეყნისთვის გაკეთებული, რომ ღირდეს, რომ შენ ცნობილი იყო და არა, ესა ცნობა დიპირობნება, თავისი სიჩათლახით, თავისი მაიმუნობით, თავისი პროვოკაციული დამოკიდებულებით, გამოწვევითი ფორმებით და ესაა შალვა რამიშვილი რა. დღეს რო იცოდე საერთოდ ყველა მთელმა საქართველომ ვეუბნები ყველას, რომ ამ ადამიანს აქვს სუსის პროპაგანდონური განყოფილება ჩაბარებული და მათ შორის აი ეს ტიპი ციხეში რო დაიჭირეს გუგაშვილი, ამათი სუსტი წერტილი, რომელმაც ну, რა ვიცი, რა იქ ფული რო ვერ გაიყო, ეს თორე განახა სამშობლოს წრეთან ბრძოლაში თავისი პოზიციები კი ვერ გაიყო, ფული ვერ გაიყო, გამიგე? და რო ჩააჯინეს ციხეში, მე აყვირდა, რომ მეო, აგერო სუსის პროპაგანდონისტური ელემენტი შექმნაშიო, მეო ამ პოზიციის შექმნაშიო, წვლილი მაქვს შეტანილიო და ეხა არ ვიცი, მე გოგაშვილის ცოდვები ღმერთთან მოდის შობადღე და ყველა თავისი, ყველას მერტი განსჭის, მე ვიტყვი, მაგრამ ფაქტი ხო ასეთია, ფაქტი ჯიუტია, მაგრამ როგორც ციცერონმა თქვა ანტიკურ რომში, ფურცელი არ წითლება და არ წითლება, რა თქმა უნდა, ის მილიონები, რომლებიც ამგენმა ოპერატიული ხარჯების მიზნით გაიღეს უკვე უშიშროების ქვედანაყოფის ბიუჯეტიდან და რომელსაც ჩვეულებრივ იხდის ქართველი ხალხი. ხალხი, რომელიც აფინანსებს, ვერაფინანსებს ახალგაზრდების კვებას, ქვეყანა, რომელიც 300 ბავშვს კარგავს წელიწადში, სადაც ჩემი ინტერაქტივები კი არა, კაცო. ეს არის გაეროს მონაცემები, რომ საქართველოსში შიმშილით ხდება 300 ახალშობილი წელიწადის განმავლობაში. თქვენ ვართ ქვეყანა, სადაც თავი ჩამოიხრჩო არასრულწლოვანმა, იმიტომ რომ შიმშილის გრძნობას ვერ გაუძლო. და ასეთი ქვეყანა, ასეთი პრობლემებით ამას თურმე ფული რჩება იმისთვის დააფინანსოს შალვა რამიშვილის ნაირი ფალოსები რა. და ზუსტად ამიტომ დაგიძახე, იმიტომ შენ იყავი შენ ხარ მსხვერპლი. და შენი საქმე სტრასბურგშია, როგორც მე ვიცი, წამოსული და შენი გამოხატულებები დემოკრატიული ფორმის, შენი თქვათ აი ეს პერფორმანსები, რაც იუათ რა კონცეფტთან მთელ კონცურ სისტემას და სხვათა შორის ნაცებსაც, იმიტომ რომ წარმოუდგენელია შენ იყო ეს პატრიოტი და იჯდე რომელიღაცა პოლიტიკური ბანაკის ჯიბეში რა, ძალიან რთულია, იშვიათია, იშვიათია ესეთი ადამიანი, რომელიც პოლიტიკური კუთვნილება არ აქვს. დაგიძახი ამიტომ, აი ვიღაცამ შეიძლება მე მითხრას რა, შენ რა იცი, წასული ხარ საქართველოსთან, თუმცა ეს ასე არ არის, შენ კარგად იცი მე რა კატეგორია ვარ და მე რა ვიცი და რა არ ვიცი, მაგრამ აი შენ ხო მაკახა რა, აი მოდი ვილაპარაკოთ ამაზე, შენზე როგორ მოქმედებს პროპაგანდული ქვედანაყოფი ამ წუთას? როგორ არის იცი? შენს კარგად იცი, რამდენი წელიწადი მიდიოდა ქვეყანაში იმის პროპაგანდა, რომ თითქოს ევროპა მარტო ის იყო, გარყვნილება იყო და თითქოს ევროპიდან ჩვენ კარგ რამეს ვერ ვისწავლიდით. შენ საფრანგეთში ხარ, სადაც რევოლუციების ქვეყანაა და მანდედან მოდის რევოლუციებიც და აბსოლუტურად თვე არ გავა მანდრო რაღაცა უმნიშვნელო რამეზეც კი, ეს ქართველებისთვის უმნიშვნელო, მაგრამ ზოგადად დემოკრატიისთვის და თავისუფლებისთვის და ღირსებისთვის და მორალისთვის ან ჩვეულებრივი ამბავია ის, რომ მაგალითად ხუთი თეთრით გააძვირეს რაღაც, რაც ხელისუფლებამ ვერ დაასაბუთა, რომ ეს ასე უნდა გაძვირებულიყო, მაგრამ გამოდიან და ანგრევენ იქაურობას და ზუსტად ეგ არის დემოკრატია, ზუსტად ეგ არის თავისუფლება. და იქ არავის არ დაძდევენ ალბათ სადარბაზოებთან და იქაური უშიშროება არ უსატკავებს რა, რომ ადგენ დაიჭირონ მერე მივიდნენ იმის მშობლებთან, დედა რომ მაგალითად საბავშვო ბაღში მუშაობს და მამა რკინიგზაში როა და რომივლენა დააშანტაჟებენ. მე მგონი საფრანგეთში ეგეთი რამე არ ხდება, რომ გამოგიყვით მშობლებს, აღარ დაგინახოთ, ისინი რო იყვნენ ყვითელი ჟილეტიანები რო იყვნენ, რომ გადაწეს ყველაფერი. ხო და ჩვენ ხო ხედავდით, მე პოლონეთში ვიყავი. პოლონეთი ყველამ კარგად იცის, აღმოსავლეთ ევროპაშია თითქმის ყველაზე დაბალი დონის ქვეყანა, რუმინეთს და ბულგარეთს არ ვთვლი რა. პოლონეთი იქიდან გერმანია უტევდა მეორე მსოფლიო ომის დროს, აქედან საბჭოთა კავშირი, მოკლედ აოხრებული, განადგურებული ქვეყანა, მაგრამ მე რაც ვნახე იქ, მიკვირდა რა, ზებრაზე რო გადავდიოდი,
გაკვირვებას ვიყავი, რომ ყველაფერი ჩერდებოდა. მე მგონი ერთი საათი არ ჩერდებოდა, დანარჩენი ყველაფერი ჩერდებოდა და მადლობას ვუხდიდი, რომ გადავდიოდი, იმიტომ რომ მიჩვეული ვარ თბილისში, კასპში, სხვა ქალაქებში, რომ არ გითმობენ რა მანქანები. იმხელა კულტურა იყო. მე არ მინახავს იქ ეს გეი აღლუმები. Da, mă mboni să apran gheci, ca șen sargina. O să ia cheidan de aici, o ce mi garhuna, da ce mi șetnoma și șehuana. Da, me arast ora de amovircie, brzolis obiecte, bita uiz droze. Da, drez, hedau, turme susi s-a durt ca uta. Este teme bi mat și irde voda temi stuis, rom nici nu lovani teme bi dan gadaet anat, ura treba. Nici nu lo tema ze, tunda ți-ai ies cucea și da piris pireba, oțiata si ca sirogamodis, da, tiatas, imas racuia. Erți chestienta, corți inebis, bom hrebs, tu, sexualuri, orientații, hardam cerebs, rutaz devs. Ho, meșe izleba, harmon sunt. Modiș ne hrti sutira, sa radgan, nu, social dialog, ba, ca ta uista, ba, modi, am, nu, roarța, uite, se spăla pe epistola lui Jean și apeta bergetul, tra, me iradat. Მე დავით ნემსაძე მომხრე ვარ იმისი რომ მე ვარ ტრადიციული მამაკაცი ყველა მიწოდეს ეს კიდე ერთხელ ვიტყვი მე ამის თქმა საფრანგეთში ვიქნები ინგლისში ვიქნები გერმანიაში თუ საქართველოში მე ეს არც მერწყინება პირიქით მე ამად მოვკვდები მე ვარ ტრადიციული მამაკაცი მე დავიბადე მართლმადიდებელ ქრისტიანად და მე მოვკვდები მართლმადიდებელ ქრისტიანად მაგრამ როდესაც საქმე ეხება სახელმწიფოს რა და გაცილები ძლიერი სახელმწიფო ეხა ვიღაცას მოსწონს ვიღაცას არ მოსწონს სახელმწიფოებრიობაზე თუ გვაქვს ლაპარაკი საბჭოთა კავშირში სადაც 5 წელი იჯებოდა მეტრაგეობა პირდაპირ თქვა რა ციხე ციხე იყო კაცო ამაზე 5 წლიანი ციხე იყო სოდომიტურ ცოდვებზე ჭაბუკიანი ყველამ კარგად იცის ვინ იყო ჭაბუკიანი ხო თუ არ იცით ცირცხვილი არის მაგი და კლასიკა ეხა ჭაბუკიანს ნუ მთაწმინდაზია კაცი დამარხული ყველამ გაჩერდით მაგ აი თუ მიდის იმაზე ლაპარაკი ქართველიერი როგორი ტოლერანტია, ქართველიერი როგორი მორალის არის, სახელმწიფოებრიობა ზოგადად როგორი იქმნება. ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ სოფლიო ზაზანზარებ და საბჭოთა კავშირი თავისი სახელმწიფოებრივი მიდგომებით. და ესეთი კანონი ქონდა ხო ამ კონკრეტულ ცოდვასთან თუ მიმართულებასთან ცხოვრების წესთან. ბიჭო, რა გახდა ამის დედავატირე, რომ მე სულ არ მაინტერესებს, მართლა გეუბნები რა. კაცი სახელმწიფოებრივად აზროვნებს. Საბუთარი საქმე აკეთოს და სარი უთხრია ტრაქში ბოდიში შენთან რა. თავარია ეს იდეა მე არ მომახვიოს. სკოლებში ბავშვებთან პროპაგანდონურ ელემენტებზე ტელევიზიით ეს არ გადმოსცეს. ამას მე ვცხოვრობ საფრანგეთში. გეუბნებ მაქსიმუმი რაც დამინახია შეიძლება ეს გადასასვლელი ზებრა შეღებონ აი ამათი დროშის ფერები. მე არ მინახია საფრანგეთში არა მარტო მაგათი ისინი გამოსვლები ქუჩაში. მე არ მინახე შეიძლება მე ვწდები კაცო, მაგრამ ძალიან ბევრ ქალაქში ვიცხოვრე აქ დამიჯერე, მათ შორის პარიზიდან დაწყებული დამთავრებული ყველანაირ მიმართულებით შვეიცარიის საზღვართან და სადარ ვიყავ. გეუბნებით რა, მე ჰეტეროსექსუალური წყვილების გარყვნილი ქმედებას კი არ მინახია ქუჩაში. ამას იმიტომ რომ ამას საზოგადოება არ მიიღებს. გულახდილად გეუბნებით, ამას შეხედავენ როგორც დაბალი კულტურის ფორმას, როდესაც თუ შენ დაიწყებ შენი სექსუალური უნებების გადმოცემას აქ ქუჩაში რა. შენ შეხედავენ როგორც ყველაზე მდაბიო ადამიანს. მართლა გეუბნები, მე გაქვს რა. Po batono, ვერ გავიგონე. მეტი საქმე რო არ აქვს ადამიანს და თავისი თავი. ხო, ანუ ესეთი ადამიანი, ნუ მათ დონეზეა, ცხოველურ ინსტინქტამდე დასულ ადამიანს შეხედავენ, იმიტომ რომ არსებობს პირადი სივრცის პატივისცემა და შენ სახელმწიფოებრივად იაზროვნე, კაცო, შენ ამ საზოგადოებას იმ დადგენილი წესების მიხედვით მიყევი და სარი გითხრია, კაცო, უგანალში. შენ პირად სივრცეში რას გააკეთებ, მთელი უბედურება რა, იცი, დღეს იმ ერში, სადაც შენ ცხოვრობ. ანუ ქართველებზე ვამბობ და საქართველოზე ვამბობ, ხო? ქართველებს არ დაუტოვეს პირადი სივრცის უფლებაც. იმიტომ რომ ის აპარატი, რომელსაც აგერ შალვა რამიშვილი ხელმძღვანელობს, იმიტომ შალვა რამიშვილია დღეს პერიტუჩათმის ადამიანი, რომ საშიში არის ამ ხელისუფლებისთვის, მას თავზე უნდა დაესხან, ის უნდა დაიჩენ დაჭერილი ხარ შალვა რამიშვილის. მაგას ცოტა მოგვიანებით გეტყვი, მაგრამ მე გეუბნები აგერ რა, პირდაპირ გეუბნები აგერ
რასაც აკეთებდა სააკაშვილი, ეს იყო პირადი სივრცეში ჩაწერები თუ ასე შემდეგ სექსუალური ცხოვრებით, მაგრამ კომპრომეტირება თუ რა, ანალოგიურს აკეთებს დღეს ბიძინა ივანიშვილი. საფრანგეთში რომ მითხარი, როგორ არის თქვა მოსახლეობის ცნობიერება და გამოხატვის თავისუფლება, მოწყობილი გეტყვი. Amas cina akciebi ro iqo chemi tvalit nakhe fermereba rogor shiagdes prefekturashi uzarmazari zvin da metsats getqi gadavige es qolaferi gatsu da gulaghtilat geunavi teli politsia teli jandarmeria mobilizirebuli razmebi vin gabedavda ro am gamokhatvis formas am performans kheli sheeshal da me getqi ro prefektura საფრანგეთის სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში არის ადგილობრივი მთავრობა, რომელსაც აქვს აბსოლუტური ავტორიზაცია აკეთოს ის, რაც დევს კონსტიტუციაში. ეს არ არის მაგალითად აი ქუთაისის მერია, რომელიც ზარის გარეშე ვერ გააკეთებს ვერაფერს. ის არის პოლიცია, ის არის სამინისტრო, ის არის ცხოვრების უფლების მიმცემელი, ისა ყველაფერი. გეუბნებით რა? მე არ მინახე, მე საოცარი რაღაცა საოცარი ფაქტი შევამჩნია ირაკლი. ისე შეუძლია უცნობ ფრანგს მოვიდეს და დაუდგეს იდეას გვერდით ათასობით ადამიანს, რომ საერთოდ შეიძლება არ იცნობდეს ამ ადამიანებს. ვინ ახარ ერთმანეს არ ეკითხებიან, რომ მოდიან აქციაზე იდეის დასაჭერად. მათ იციან იქ რატომ მოდიან. Da, uzarmazari moedani iuseba, ai ro itsi ro aravin ar aris am dros kuchashi iuseba saidi ideit iuseba sulit iuseba tanadgomit iuseba da presa media televizia savsia riti itsi risi upleba adamian rom ar dairgo saerto idilia sakhmtsipoebrivi da risi upleba ara magalitat zalyan tsudat shekhedaven jurnalist tu magalitat is politikosis tsolia მას არ ეკლება არანაირი გავლენა საზოგადოებაზე, იმიტომ რომ ეს მიუღებელია საზოგადოებისთვის და გამოკითხვებს უსაფრთხოებ უკაცრავად დავასრულებთ. გამოკითხვას როცა გითხოვ, გამოკითხების ამ ადამიანმა პროცენტმა მიიჩნია, რომ ასეთმა ადამიანმა თავისი პროფესიული საქმიანობა არ უნდა გააგრძელოს, რომელიც სახელმწიფოს ბრწყალებში შეიძლება მოქცეული იყოს. და საქართველოსში რა ხდება? შალვა რამიშვილია ყველაფერი. მოდიში გიხდი მე ამ გადახოვებისთვის, მე გიპასუხე რა, რადგან შენ საზოგადოების წინაშე შენ გააკეთე, მე გიპასუხე და ახლოს როგორ. ხო და ის მომენტი, როდესაც მე გავაანალიზე, რომ მაგალითად აი ეს რაღაც უნიშნულო თემები შემოგვიგდეს, ადვილად ვჭამე პირადად მე, და შემდეგ უკვე მე რაღაცა ბევრი კითხვის, ბევრი გათვითცნობიერების შემდეგ მოსმენის დავასკვენის, რომ ეს ყველაფერი შენ სამართავად იყო უშიშროების მიერ. და როდესაც ამ სისტემის წინააღმდეგ წავედი, მაშინვე მომხვდა მე მუშტი თავპირში, ოღონდ პირდაპირი გაგებით მომხვდა და არა გადატანითი მნიშვნელობით, დამიჭირეს შენ კარგად იცი, ვინც არ იცის, დამიჭირეს მე ზუსტად ერთი წლის წინ. 8 დეკემბერი იყო თუ 6 დეკემბერი იყო, როცა მე ჩავწერე ვიდეო თბილისში არსებულ სატრანსპორტო პოლიტიკასთან დაკავშირებით და ოთხმა პოლიციელმა მიირთყა და ვიდეოს მიიღებდნენ და ბოდიშის მოხდას მთხოვდნენ, როგორ გაუბედე და კალაძეს, როგორ ვაკადრე ის, რომ ტყუნის დედამეთქი, რაც ყველაზე მოწესრიგებული სატრანსპორტო პოლიტიკა არ არის მეთქი თბილისში და ბასლაინებში რომ დადიან თქვენი თანამშრომლები და პოლიცია არ ეხება მეთქი ჩვენ ჩვეულებრივ მოქალაქეებს, რატო ჩაგრავენ მეთქი ამაზე მაგრად მცემეს. მე უყურე ყველაზე ამაზრზენი რაც იყო, აი ის ხალხი, რომლებიც მოვიდნენ ხელისუფლებაში გირგულიანის გვამით, თუნდაც რობაქიძის გვამით და ვაზაგაშვილის და კიდე სხვა ბიჭების. მოდი საუბრობთ ის როგორ ის აბა შემახსენე ერთი ის რომელი იყო მამაროშვილის საფლავზე ააფეთქეს ქოცების ვაზაგაშვილი. ახლა ხო სააკაშვილი არ იყო ხელისუფლების ვიღაცა, მე ხა სააკაშვილობილის ტობა არ დამაბრალოს მიშა სააკაშვილის დედას, არ უნდა ვიგინებოდე. ოდიშ ვიხდი რა, მაგრამ მიშა სააკაშვილის დედა შევეცდი და მისი მომხრეების, მაგრამ სააკაშვილი ხო არ იყო ბიჭო სათავეში? კაცი შვილის მისულ საფლავზე ააფეთქეთ. რატო იცი? ქართულ ოცნებას არ გიკნევდათ. აი მაგიტო. და ვიღაცა ითქვის მერე, რომ ქოცებს გვამები არ აყავთ რა. სხვადასხვა ისე კასპის რაიონში მოხდა, ყარაფილაში, სადაც არის საოკუპაციო ზონა და ძალიან ადვილად კონტროლდებოდა მაშინაც,
ვინ შედიოდა, ვინ გამოდიოდა, ამოწმებენ საბუთებს და როგორ მოხდა, რომ ყარაფილაში სასაფლაოზე ისე შეიპარა ვიღაცა და დადეს ის ასაფეთქებელი საშუალება, რომლითაც გამწარებული მამა ააფეთქეს. იმიტომ რომ ხელისუფლებას არ ხოლოდა იმის შემხსენებელი, რომ ეს საქმე გამოსაძიებელი იყო, დასასჯელები იყვნენ დამნაშავეები. ეგ ერთი. მეორე ის, რომ გირგულიანის თემა დღემდე დახვეულია ხელზე. Da, ვინც იყო მოსამართლე მაგ საქმის მურუსიძე ივანიშვილმა, კარგად იცოდა როგორი შემსრულებელი იყო საქმეების და უვადო მოსამართლედ განამწესა და მისი სისტემა ისევ სასამართლოში თავიდან ბოლომდე პროკურატურაც და პოლიციაც და ეგ ყველაფერი ხო რა თქმა უნდა იგივე სისტემაა რაც დახვდათ არაფერი არ შეუცვლიათ ზუსტად მაგ სისტემით ასამართლებენ დღეს სააკაშვილს და ეხლა რისი თქმაც მინდოდა Facebook-ზე მე ვხედავდი კომენტარებს TikTok-ზე ასევე ცოტა კომენტარები იყო ხლა ეგეთი, მაგრამ მაინც იყო რა შენო რა გაქვსო საწუწუნო გადარჩიო და გირგულიანმა გირგულიანზე გირგულიანი რომ მოკლესო იმის ოჯახმა რაღაცნასო დედამისიც იმას გაყვაო და რაღაცა აი სისულელეები როგორც სააკაშვილის დროს გირგული მკვდარი გირგულიანისგან იცავდნენ ხელისუფლებას დღესაც დაჩაგრული ნაცემი ნაბეგვი შეურაცხყოფილი ირაკლი მილაძისგან იცავენ დღევანდელ ხელისუფლებას რომელიც ჩემზე ხო პოლიტიკურად იძალადა და თურმე კმაყოფილი უნდა ვიყო რომ მარტო მცემეს ყბები მქონდა მონგრეული ორი დღე კაპეზეზე ვიყავი 4000 ლარი ჯარიმა გადამახდევინეს და მე აი ამ პოლიციის დედავატრი აი ესეთი ჩამყაყებული ესეთი აყროლებული და გაუბედურებული სისტემა ალბათ რა ვიცი შევარნაძე დროსაც არისო დგანან სასამართლოს წინაშე სადაც ბიბლიაზე იფიცებიან რო კითხო მაგარი მართმადიდებლები არიან და რა ვიცი რა არა ბოდიში ბოდიში ირაკლი ბოდიში არ გაწვიდო რა იქეთან კომენტარებს გავაკეთებ რომელ ბიბლიაზე იფიცებიან ილია მეორესთან ესა ფოტოსესიის მოწყობა გახადეს პოლიტიკური აქტი ახლა ამ მაგაზეც ხო ამ გონიათ ახლა საზოგადოება ვერ უყურებს ამას, მაგრამ გინდა კალაძე იქნება, გინდა ის იქნება ივანიშვილი იქნება, გინდა ის პრემიერი რო არის 34000-იანი ის რო ყავს პენსიონერი мама. ხო, გინდა მაგი იქნება, გამიგე მიდიან იქ და პოზებში ჩვენ ბიჭო არ ვიცი რა გაგიმარჯო თქვენ ყველა შობა დღემოდის და მოდი რას გეტყვით იცი აი ხელისუფლებას ისე მე გამსაჯო ზუბალმა იმ სიმართლით რასაც ვამბობ და ისე თქვენ როგორც თქვენ ქართველებს ექცევით რა ოზებში რო დადგებიან ამილია მეორესთან და ეს არა ქვია ხელებს რო ჩამოდებენ და ასე რო ეფერებიან ხელებზე. აი 1 გრამი რწმენა რო მათში იყოს. 1 გრამი სახელმწიფოებრიობა რო მათში იყოს. ჯერ საპატრიარქოს ალკე პრობლემა არის იმ გაგებით რო იქ საერთოდ ციანიდია. ციანიდია, აი შხამი არის. ბოროტების წარმოშობი შხამი არის იმ ხელისუფლების მოყარეობა, რასაც ქრისტე ეწინააღმდეგებოდა და ცოდვად მიაჩნია, თავრობის მოყარეობა მიაჩნია ცოდვად ქრისტეს. და სახარებაში ეს წერია და ამბობს იმას, რომ აი ბევრი მეუბნება, რატომ იგინები, რატომ მილციტყვაო, რატომ გამოდიხარ ასეთი, იმიტომ გამოვდივარ, რომ მე მიმაჩნია სიმართლის თქმა აბსოლუტურად ყველაზე ძლიერი არაღაც. ქრისტე ამბობს, რომ ღორებს მარგალიტებს უნდა უყრიო, რო უყურებ, ბიჭო ესე იგი, ღარიბაშვილი, კაცი, პრემიერ-მინისტრი, პირველი პირი, ბუტაფორიული პირველი პირი რა. პრემიერ-მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, ფრანგული სიტყვა ნიშნავს პირველ კაცს. პირველი კაცი, რომელიც არის კორუფციაში ჩაბმული და მე ვისმენ აქ ივანიშვილის გამოსვლას, რომ მე ვაკო იმიტომ მოდავბრუნდიო პოლიტიკაშიო, რომ ცდუნება არ მოხდესო ჩემ შექმნილ პარტიაშიო კორუფციას და ამ დროს თვალებში უყურებს კაცს. რომელმაც 34000 ევრო გადაიხადა მისი პრემიერ-მინისტრის შვილის ჩარტერული რეისით გაფრენისთვის ჰამბურგამდე. და ჰამბურგიდან მე იქ ცალკე ბილეთები პირველი კლასის იყიდეს და ამერიკაში ისე გადაჯდნენ. და ამას რო უყურებ რა, როგორ შეიძლება ამ ღორებს მარგალიტები დაუყაროთ და ველაპარაკო ასე. ბატონო ბიძინა, ბატონო ირაკლი, ქალბატონო ეს, ქალბატონო ასეთ ღორს უნდა უთხრათ უნდა დაარქვა თავისი სახელი. თორე უფალი ამბობს რა, ვისაცო ძაღლებსო თუ დაუყრიო, ამ დაგლეჯენო და ღორები სიწმინდეს გაგინიავებენო რა. ირაკლი, შეიძლება მე მეშლება, მაგრამ აი ესეთი დღევანდელი გრძნობით საქართველოს სადაც მურუსიძე არის უმაღლესი სასამართლოს თემიდა. როგორი შეგრძნებაა შენ? როგორ ქვეყანაში ცხოვრობ? გულახდილად მითხარი. თუ ეს ყველაფერი ჩემი ილუზია არის.
Ხო და აი მაგას ვამბობ რა, როდესაც მე პროტესტი გამოვთქვი, ისე როგორც გამოვთქვი, ვიგინებოდი შენსავით. ძალიან მომწონს მე ეგეთი მიმართულება, იმიტომ რომ ზოგჯერ არ არის სიტყვები საკმარისი იმ ფაქტობრივი მოცემულობის გადმოსაცემად, რაც ქვეყანაში ხდება. Am საზოგადოებას კიდე აკადემიური ენით საუბარი რომ ნაკლებად ესმის და მიჩვეულები არიან რა, გინებით საუბარს, ძალადობით საუბარს და ის ამბობდა, ფროიდი ამბობდა რომ ადამიანებს მოსწონთო მათზე რომ ძალადობენო. Ეს მოთხოვნილება აქვთო შინაგანიო. ესეთი საზოგადოებაა რა, მიშას ბიძამთ ყოვილად არ თქვა. Ეს არის ავადმყოფიერი, რა თქმა უნდა, ყველაზე არ ითქმის. Არის ის საზოგადოება, რომელსაც სჭირდება მაღალი ინტელექტუალური ნაწარმი. ხო და ეს არის ცოტა საზოგადოება. Ის საზოგადოება იტყვის მარტო იმას, რომ დათო ნემსაძე თურმე პირამყრალებულია და ყველა საგინებს, რომელსაც არ სურს კონკრეტულად ბიძინაზე მოსმენა კრიტიკული აზრის, თორემ შენ რო თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილი სიტყვაზე სიტყვა ნაბოზა რო ჩაანაცლო, ნაძირალა. მაგასაც სიტყვია. Როგორ შეიძლება მეცენატ კაცზე ნაძირალა თქვა? Როგორ შეიძლება კაცმა სამება აშენა და კაცი რომ მოვიდა პოლიტიკაში თქვა, მეო არ მწამსო, იქაური ყოფისო და საიქიოსი არ მწამსო. ეს იმას ნიშნავს, რომ ათეისტია. ათეისტმა კაცმა როგორ შეიძლება ეკლესია აშენოს? Თუ მას არ აქვს ინტერესი, თუ ვნება არ აქვს იმისა, რომ შემდეგში ეს გამოიყენოს პოლიტიკური ვაჭრობის საგნად. ესეთი კაცი თუ საგინებელი არ არის, ასეთი კაცი თუ იმ სიტყვებით არ არის შესამკობი, რომელსაც შენ ამბობ, მე ვამბობ და კიდე ჯანსაღად მოაზროვნე საზოგადოება ამბობს, აბა რა ქნა ეხა ტელევიზიაში მაგას ეთიკის ქარტია და იმის რა ქვია ჟურნალისტიკის ქარტია კრძალავს და მე ვინ მიკრძალავს იმას, რომ ჩემი სამოქალაქო პოზიცია დავაფიქსირო და ყარ საქაურობა. ახალგაზრდა კაცი ვარ, ხედავ ქვეყანაში რა ხდება. აბსოლუტურად ყველგან არის სუსი შესული. მაგალითად ვიტყვი, კასპის საკრებულოში, სადაც საკრებულოს დეპუტატები არიან, ტიპი იმიტო არის საკრებულოს დეპუტატი, რომ მუშაობს სადღაცა იმაში, რა ქვია, ელქსელებში, ანუ დენების იმაში. დედამისი არის დირექტორი. ეხა ნახე სუსი როგორ აკეთებს ამ თემას რა, როგორ აქვს აგებული პირამიდასავით. თუ მაგალითად ეს ტიპი იქნება საკრებულოს დეპუტატი და არის კიდევაც, რასაც დაუდებენ კანონ პროექტს, მაგალითად კასპში უნდა გაიყიდოს ეკლესიის ტერიტორია და ასეც არის იყიდება სოფელ ქვემოჭალაში, სადაც ჯვარი არის ჩარჭული, ნიში იყო და მაქთზე გაიყიდა ეს ადგილი და ანზა უნდა გააკეთონ, რომ სიხშირე ჰქონდეთ რაღაცა, ინტერნეტის ანზა და რაღაცეები და ამ ტიპს, როცა ექნება იმისთვის შესაძლებლობა, თეორიული შანსი, რომ ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ წავიდეს, სუსი ეტყვის. Ager dedasheni skolashi direktoria, shen meore samsakhuri ro gaqs da zemodan kide ak sakrebuloshi rom khar da arapherši igeb khelpas. Shen erti ver gavige vis cina agmdeg midikhar, vins dagisakma kide sva ojakhis tseurebi, ik meugle, ik im meuglis ojakhis tseurebi. Es aris sistema, romelits ai ase ავალდებულებს ტიპებს, რომ უნდა ემსახუროს მონურად აი ამ სისტემას. Და მე თუ ვიტყვი იმას, რომ ეს ადამიანები არიან მართული ზემოდან, ეს სიები საკრებულოს დეპუტატების სიები დგება სუსის რომელიღაცა განყოფილებაში პირობითად, მესამე განყოფილებაში, ეგრევე შენ გეძახიან, რომ ხარ ინტრიგანი, როგორც ეს იყო კომუნისტების დროს გამსახურდიაზე რომ ამბობდნენ, რომ ის იყო გიჟი, ის იყო ინტრიგანი. Და ეს სიტყვა შემოგიგდეს და ჩვენაერ ადამიანებს ეძახიან, ან უზრდელებს, ან ინტრიგნებს, იმიტომ რომ მათ დასაპირისპირებელი საშუალება არ აქვს. და იმნაირ კაც რა ქვია, ბოდიში ირაკლი, სამებას რო აშენებს და საყდრის რო აფეთქებს. მაგნაირებს ვეკითხები, რომ პროპაგანდონებო. აბა რა ქვია, იმნაირ კაც საყდრის რო აშენებს და სამებას რო აშენებს, ბჭყალებში და სამება კიდე მაგის აშენებული არა, იქ ერმაგა იყო დიდი ფული. ყველამ რო იცოდეს, ეხლა თუ წვლილი შეიტანა მისი, იმიტომ რომ პოლიტიკური კულები უნდა და ესეთი ეკლესიას ყველაზე მეტი ისინიც აშენებდნენ ისტორიულად, რა ქვია, წამყვარი ადამიანები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ წმინდანები იყვნენ რა. მაგი კი არა, ისტორიას ახსოვს ბევრი მოვლენები, რომ დავით აღმაშენებელმა პირველი რითიც დაიწყო ერის გაწმენდა, ეს იყო რუის ურბნისი და შემოიღო დიდი ჯულის კანონი, რომელსაც საერთოდ არღვევს და არღვევს დღეს დღევანდელი საპატრიარქო. მაგრამ მაგაზე რაღაც ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ, სამწუხაროდ საპატრიარქოში დაბადების დღეების მილოცვების გარდა დანარჩენები ყველაფერი გადაიქცა რიტუ წარმართულ რიტუალებად.
და საერთოდ იქ რო კაცია და ანაფორა აცვია და ღმერთს ემსახურება იმას მიაჩნია რომ ერთს არ უნდა ემსახუროს გამიგე მთელი უბედურება რაში მდგომარეობს და ნუ ახლა გულახდილად გეუბნებით რომ არ მინდა ძალიან სენსიტიური თემაა და არ მინდა ამაზე ვილაპარაკო იმიტომ რომ ძალიან დიდი მტერი გვყავს არა მარტო ჩვენი ისტორიული მეზობლის აგერ რუსეთის არსებობით არამედ არის იგეთ თურქეთი რომელსაც აქ პირდაპირი დაინტერესება რელიგიური აქტივი განახორციელოს საქართველოში თავისი წარმომადგენლებით მე ახლა არ მინდა აქ ამ თემაზე ვცლად ვილაპარაკო მაგრამ ამაზე მუშაობს ტელესერიალებით ჰიბრიდული ომის მეოთხე მეხუთე ეტაპებით ანუ მთელი რიგი და პროცესებია დამუშავებული საქართველოში და ელოდებიან თუ რამე საერთოდ მოხდა და წამოიწყონ ამ ნიადაგზე ეროვნული შუღლის გაღვივება და რელიგიური შუღლის გაღვივება და ეს არის ძალიან ფაქიზი საკითხი და ნაცვლად იმისა რომ უშიშროების ქვედანაყოფები დაინტერესებულები იყვნენ რომ უზრუნველყონ უსაფრთხოების პრევენცია დაინტერესებულები არიან ჩვენ რას ვაკეთებთ და რას ვლაპარაკობთ მე მაგალითად აი ეს მიმაჩნია ტრაგედია და აგერ ამ პროპაგანდონებს ვეთყვი ცი მე რა არის ირაკლი ცი მე მაქვს ის ფაილები რა ქვია ის სუსის ფაილები რო არის გამოაშკარავებული და ერთი პერიოდი ვკითხულობდი რა ძალიან სერიოზულად ვიყავი ამით დაკავებული და გეუბნები რა 250 ევროს ის არ მეყო რა ქვია მელანი პრინტერში რო ამომიღო და წამეკითხა ყველა და ბოლოს შევკარი რა ერთი პატარა ციგნა და გული ამერია ეგ ძალიან ნუ საზოგადოების წინაშე ყველაფერს ვერ მოყვები იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ტკივილი ჩემი ერის მაგრამ ვფიქრობ რომ გარკვეული ნაწილი უნდა გამოიცეს ციგნად და ამაზე შეიძლება მომავალში ვიმუშაო მაგრამ რა არის ისიც ყველაზე მეტი უბედურება რა მიმაჩნია მე მიმაჩნია ის რომ ადამიანებს წართვა საკუთარი პირადი აზრის ქონის უფლება და მთელი სისტემა დღეს აი ეგრეთ წოდებული უშიშროების მუშაობს ამაზე და კატეგორია იცით როგორი ყავთ მიყვანილი აი მასში აი უშიშროების სამსახურებში როგორი წარსული აქვთ ამ ადამიანებს კარფურის თანამშრომელი ბიჭუნა რომელიც კარფულიდან აი დასვაში მუშაობდა აიყვანეს მიიყვანეს სუსში აი იქ რო წაიყვანეს იმ სუსში ეს ნაბიჭვარი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გამოზარდეს მის ტყუაზე ასწავლეს ვიღაცაზე გაკიდება მხოლოდ და მხოლოდ კონტაქტური გაკიდება არა იმის მისი არა ვინმეზე იკონიოს კონკრეტული აზრი ის უნდა იყოს უბრალოდ შემსრულებელი გესმის და აი ეს ფული აი თავარი რესურსი მამოძრავებელი აი ამ სისტემის ვინც ესა უბრალო ადამიანები მშიერი ადამიანები რელიგია წარმეული ადამიანები საპატრიარქო რომელშიდაც ჯაღმაიძე ზისრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მიშვილს უფორმებს საპატრიარქოს ქონებას რომელსაც აქ არასამთავრობო ორგანიზაცია ბჭყალებში რომლის სახელიცაა ბუნაგი შენ წარმოგიდგენია რა ზია ლაპარაკი უკვე ეს რიტუალურ დონემდეა გარკვეული დასკვნა ქვეყანაში და თუ რამე სიტყვი ამ ადამიანებზე თუ რამე სიტყვი შენ ხარ უწმინდური შენ არ გიყვარს პატრიარქი მე არ ვეხები ილია მეორეს მე ვფიქრობ რომ ეს კაცი ეს ადამიანი არ არის და მისი მოღვაწეობა ჩემი განხილვის თემა აგერ მოდი შობადღე ყველა ადამიანი ცოდვილი ვართ არავინ არ არის ქრისტე და როცა წავდგებით უფალთან ჩვენ განვჭჯის უფალი ჩვენი ცოდვების მიხედვით ბოდიშვიხტი პატარა ბავშვი მყავს და ტირის უბრალოდ საზოგადოების წინაშე ბოდიშვიხტი იმიტომ ვერ გავაჩერებ მას ხო და ამიტომ ხმა შეიძლება ისმოდეს ახლა ერთში და ვაგრძელებ შემსაუბრს მე ცოდვად მიმაჩნია რა იცი როდესაც შენ პოზიორობ როდესაც შენ რელიგიას იყენებ იმის გულისთვის რომ მოიპოვოს სენტიმენტები და გავლენა საზოგადოებაში. როდესაც შენ ერთს აშიმშილებ, შენ ხალხს აშიმშილებ, როდესაც შენ პატარა ბავშვებს ფულს პარავ, ქვეყანაში სადაც უახლოეს 21 წელიწადში 3 ომი იყო ნაწარმოებები კიდე ქმნის აფრთხებს. ხელახალი ოკუპაციისთვის, ხელახალი უბედურებისთვის, ხელახალი პრობლემებისთვის შენ არ შეიძლება რამე გქონდეს საერთო ხალხთან, ერთთან და ღმერთთან. შეიძლება მე ვწდები ამ შეფასებაში, მაგრამ როდესაც საქართველოს მოსახლეობის შემიძლია უკვე თქვა რა ეს ყველაფერი. მე ახლა ზუსტად შეიძლება პროცენტი ვერ დავდორა, მაგრამ გეუბნები, მილიონ ადამიანზე მეტი გასულია ემიგრაციაში. ამ ადამიანების ტრაგედია, ამ ადამიანების გადასახლება ამ ადამიანების მონებად ქცევა ეს ამ ხელისუფლებების დამსახურება არის არა მარტო ქართული ოცნების არამედ ნაციონალური მოძრაობის და იცით ამ ხალხს რა სპირდებიან უკეთეს შემთხვევაში თუ მოკვდებით მაგო უფასოდ ჩამოგასვენებთ საქართველოში მანამდე ფული გზავნეთო
ხო და მანამდე ფული გზავნოთო იმიტომ რომ ღარიბაშვილის ცოლმა წეიყიდოს საღაცა კალაძე მერე მის ცოლს თმები გადავარცხნოს გამიგე და ამითი მოიპოვონ სენტიმენტები და ვიღაცა მეტყვი საღამა გამოვა ვიღაცა და აუ შენ იზორიას ცოლს ცუდად ეხები ბიჭო ეს შენ ვინ მოგცა ოჯახებზე ლაპარაკის უფლება მაშინ იცით რას გეტყვით ქვედა დამოტყრულებო თქვენ ვინ მოგცათ ქართული ერის ბიუჯეტის ჭამის უფლება გეუბნები აგერ ნავთობ კომპანია შეიძლება იცი არიცი რა არის ესეთი ნუ დიდი ხვრელი საქართველოსში რომელსაც ქვია საქართველოს ნავთობისა და გაზის კომპანია დღეს არა ვარ მომზადებული კიდე კარგად იმისთვის რომ აი აქ პირდაპირ მოვიტანო და ჩავრთო დიქტოფანი და კიდე ხალს ამ უამრავი ადამიანი გვიყურებს არ ვიცი უყურებ თუ არა კიდე ალბათ ბევრი მოგვიანებს გვიყურებს მოვასმენიო როდესაც საქართველოსში ვიყავი გავიგე რომ იზორიას ცოლი არის დასაქმებული ამ ნავთობ კომპანიაში უსაფრთხოების სამსახურის უფროსად ბიჭო ხო და ნუ რა ხდება იცი აი არ გაუცებული აღშფოთებული ყველაფერი ვრეკავ იქ პრესამსახურის უფროს ველაპარაკები და ისიც უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდნილი და სანამ თავზე დამისხმებოდნენ დაახლოებით ერთი კვირით ადრე ამას მოყვა მე ჩემი თავდასხმა მიგე და ვკითხულობ რომ შენ მაგ მარმა 2000 ვეტერანი გაანთავისუფლა სამსახურიდან გამოყარა რა რა ხდება ერთი რა ეგრეთ წოდებული მაგათ ენაზე ვიტყვი ბეკგრაუნდი გაქვს შენ რომ მოდიხარ სახელმწიფო ინსტიტუტში ამხელა სამსახურში დაცვის სამსახურის უფროსად და ხელფასად ინიშნავ გაჭირვებულ ერში 2500 ლარს მე ვლაპარაკობ 2018 წლის მონაცემებით გამიგე გამომიგზავნეს კაცი ვინ გაგაოცნებია ბიზად რომ მომხვდება ნაი ოღონდო შენ გაჩუმდიო და ვისაც გინდა თავდაცვის სამინისტროში თუ არაო იმ ნავთობ კომპანიაში დაგისაქმეთ. აი ნუ ახლა წარმოგიდგენია შენ? ამას ქვია მიუნხენის მეთოდი ახლა უამრავი თუ არის ის ნათესავებით ახლობლებით დებით ზებით მამებით დედებით მოქმედება ადამიანზე რომელიც ესე მდგომარეობაშია შესული რა მე იმას არ ვიტყვი ახლა DHM-ზე და MHM-ზე ისინი ჩემთან ამ თემაზე არ ლაპარაკობდნენ რა თუმცა იყო მცდელობა იმისი რომ აი დამოკრებოდნენ სამსახურიდან გამოგიშვებთ და რაღაცა და რაღაცა და რაღაცა რა გულახდილად გეუბნები მე მიმაჩნი რომ ეს საზოგადოება რომელსაც არა აქვს იმუნიტეტი ებრძოლოს ამას ეს საზოგადოება არის ჩანძირული საზოგადოება ირაკ ამ საზოგადოებას არა აქვს სრული იბრძოლოს თვითგადარჩენისთვის და მე შედარებას ხო არ გავაკეთებ ფრანგულ საზოგადოებასა და ქართულ საზოგადოებას შორის იმიტომ რომ ვერავინ ვერასდროს ფრანგულ საზოგადოებას ამას ვერ გაუმკედავს გაინტერესებს დემოკრატიის ხარისხი რა არის? ვერცერთი მინისტრი, ვერცერთი ელემენტარული თუნდაც ადამიანი რომელიც გადაწყვეტილებებს იღებს აქ სამსახურში, საკუთარ ერს ასე თვალებში ვერ შეაფურთხებს. და თუ ასეთი რაღაცა გაკეთდება, ის ადამიანი ხო ხვალ იქნება ციხეში. Всё. აი ეს ძალიან დიდი სხვაობა ჩვენსა და რეალურ დემოკრატიასა და იმ ხუამობდა ივანიშვილი რომ ი მართლაც ისეთი დემოკრატია შევქმნაო ის გავაოცო საქართველოს ევროპა გავაოცო დემოკრატიით გაგვაოცაც მო გაგვაოცა მოგვიყვანა პრეზიდენტი სადაც ხო მოგვიყვანა და დაგვინიშნა პრეზიდენტი რომელმაც ქართული ენა არის მე ვარ უცხოელი აი ამ ქვეყანაში რისი მოქალაქეც არის სალომე ზურაბიშვილი არსად სამსახურში მე ნაბიჯს ვერ გადაუდგამდი და ვერ დაამართო მე ზოგადად ესა კანონი თუ მე არ მეწოდინებოდა შესაბამისი დონე ენის და ფრანგული ენა ძალიან რთული ენა მაგრამ გეუბნები თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ მოსახლეობას ვეუბნები რა საფრანგეთში ვინმე მოვიდეს თუნდაც ემიგრანტი პრეზიდენტის პოსტს გულისხმობ მე და ლაპარაკობდეს როგორც სალომე ზურაბიშვილი აქ პატივისცემა არის უზარმაზარი ემიგრანტების მიმართ, მაგრამ პრეზიდენტად დანიშნონ ადამიანი, რომელმაც ერის ენა არ იცის, ასეთი რაღაც აქ არ მოხდება. და ამ ყველაფერს უნდა უმადლოდეთ ჩვენ იმ კაცს, რომელიც დღეს პირდაპირ ებრძვის მის დანიშნულ პრეზიდენტს, მის ნაყიდ პრეზიდენტს ლობიოსა და ხახვებში. მე მქონდა ეგეთი ახლა შემთხვევა სხვათაშორის რა მე აქ ვესაუბრე ადამიანს, რომელიც ისტორიის მასწავლებელი იყო. და როგორ წარმოდგენა აქვთ, იცი რა, ანუ ხო არის აქ თქვენთან პრეზიდენტი, რომელიც საფრანგეთის მოქალაქეა? მე მეუბნება ამას და კი ამორჩეული არის ეს პრეზიდენტი წითელ ლობიოსა და ხალხში. იმიტომ რომ მოსახლეობას აქ უჭირს მეუთხარი.
რა მოუვიდა ადამიანს, იცი? შერცვა, რომ სალომე ზურაბიშვილი არის საფრანგეთის მოქალაქე. Და ესეთია, ესეთი პერსონა. Ну ხო არიან, ძალიან ბევრი არის, ახლა გავლენის სახელმწიფოები არის, აფრიკულ სახელმწიფოებზე აქვს საფრანგეთს გავლენა და ძალიან ბევრი აქვს, თქვათ ფრანგულენოვანი იქაც, მაგრამ ასეთი შეურაცხყოფა, როგორც ქართველებს მიეყენა ბიძინა ივანიშვილის ხელდასმულით, აფრიკულ სახელმწიფოებშიც არ მოხდება, სადაც მაგალითად ტომები ერთმანეთს ჭამენ დაპირისპირების შედეგად. ამას არა გამართულად ხილად გეუბნები რა. Amas arat, gamartleba, ilapi. Es qualaferi, mteli ubedureba is ki aris ro eseni esetebi arian. Chven es qualaferi asetad miwiget. Chven amat amat miwetsit amisup. Da chven nuadanashaulebt am adamianebs imashi ro eseti esetebi arian. Chven vart isetebi ro amati motmena shegvizlia. Da tu es tsnobierebitat ar sheitsvala kartvelieris gonebashi tu ar momtsipda revolutsia sazogadoebi. Me fikrop arasdros arapelis iketi arik. E ჩემი აზრია და ბოდიშუფლის სუბიექტური აზრი. ნებისმიერი ხელისუფლება პასუხობს საზოგადოებას, რა მოთხოვნილებაც აქვს და სწორად თქვი, რა მოთხოვნილებაც არის ბაზარზე, ზუსტად იმას ყიდის ხელისუფლებას. არ არის მოთხოვნილება მაღალი ინტელექტუალური ნაწარმის. Ну, არ აქვს საზოგადოებას რა, არ შეა ასეთი რაღაცა. შეა დაბალი განვითარების მქონე პროდუქტები, მაგალითად Prime House-ი, რომელსაც 15000 კაცი უყურებდა პირდაპირ ლაივში და ამ დროს 900 კაცი უყურებდა იმას. პირველ არხზე იყო ის რო გადის ინტელექტუალური გადაცემა, დამავიწყდა სახელი. ყველაზე რასად როდის უყურებდა 900 კაცი და 15000 კაცი უყურებდა. რომელ განვითარებაზე ვლაპარაკობთ? კარტოფილი და ხაფი კი არა, საზოგადოების სენსიტივებით ვაჭრობენ. არ არის აუცილებელი აქ საქმე. ბატონო ზირაკლი, არდატო ისა, კი, არდატო შენი შეკითხვა, მინდა რომ ამის შემდეგ გააგრძელო. მე უბრალოდ აღნიშნავ, რომ ყველამ რო იცოდეს, აი ეს Prime House-ი არის Kibar Khalwash-ის პროექტი, რომელ Kibar Khalwash-ი არ არის მართლმადიდებელი ქრისტიანი, ზოგადად მას არ გააჩნია რელიგია და მრწამსი, ის არის თურქების ჩვეულებრივი ბოზი. მუსულმანია, მიკერებული თურქეთის დაზვერვის სამსახურს და ჩვეულებრივ ჩვენთან შემოაკ ანტიქრისტიანული, ანტიმართლმადიდებლური იდეოლოგია და მას ავრცელებს მიზანმიმართულად, ავრცელებს აგერ ჩვენი მეზობელი ქვეყნის დავალებით და ყველა მინდა იცოდეთ რა, რომ იცოდეთ, როდესაც შეხედავთ, მე ახლა იცი რა არის, პატარა ბიჭები არა ვართ, ხო? ესა ჩვეულებრივი პორნოგრაფია რა, გულახდილად გეტყვი, რომ აყურებიებენ აი მომწიფებელ ახალგაზრდებს, რომელშიდაც იბრძვის ბუნება, იბრძვის სხვადასხვა ჰომოგენური სიტუაციები, როგორ ადებს ეს დედაკაცი ამ მამაკაცს ამხელა კურტუმოს უკანალზე და უსვებს და ამას უყურებს ბავშვები, ქალები და ვიღაცას, მე ჩემი გინება გაუგვირდება აქედან რა. ალალი იყოს თქვენზე ჩემი გინება. ახლა შემიძლია შეგაკეთოთ უკანალის დადებაზე. სახეზე აქ ქონდათ გაკეთებული ფალოსი და რაღაცა როლიკებს ესროდნენ უნდა ჩამოეცვა. ვიცი ჩამოცმული არის მეგენი რა. ვიცი და ახლა პოეზია აქეთ გამოდი, აგერ ტელევიზიაში ეს შუქდება. პოეზიაში თურმე მასხულია ყოფილა პოეტი და მწერალი. ის გიორგი მასხულია, მეტრაკე რო არის. ხო და ის არის. ვის რაც უნდა ის იყოს კაცო, მწერალთა კავშირის წევრია. ჯერი მწერალთა კავშირის დედავატირე ეგრო მიიღეს იქ. ან რა დაწერა? წერტილი და მძიმე რა. არაბულის ხელმოწერა არის, მის მწერალთა კავშირის და არაბულს მინდა აქედან უთხრა შენ დედას შეფხარე პირში. მთელი აქედან, აი მთელი გულით და სულით გეუბნები ამას. რატო იცი ილიას, აკაკის, ვაჟას, ტერენტი გრანელის, ლადო ასათიანის და კიდე ახლა უამრავის და უამრავის არის. თუნდაც ოტია იოსელიანის და შოთანიშნიანიძის ქვეყანაში ეს მეტრაკე რო მწერალთა კავშირის ის არის, რა გქვია, წარმომადგენელია რა. ალალი იყო შენზე ნებისმიერი სიტყვა. არა, ეს არის, ეგ არის პროპაგანდა უკვე, გამიგე? ეგ არ არის ჩვეულებრივი მოვლენა, ეგაა პროპაგანდა, იმიტომ როგორი ვარიანტი გახდა, იცი? ამაზე ფულს აკეთებენ. ჩვეულებრივ ამაზე მიდის ფულის გაკეთება. ჩვეულებრივ ფულის გაკეთება მიდის ამაზე და მე მიმაჩნია, რომ ამაში მარტო ხელისუფლება არ არის დამნაშავე. ეს არის ალიანსში მყოფი დღევანდელ ოპოზიციასთან, ჩვეულებრივ რიგითაც, აი ხელისუფლება და ოპოზიცია, რომელიც ვაჭრობს ქართველი ერის ცნობიერებით. ანუ წესიერ ქვეყანაში არსებობს ქვედანაყოფი
სახელმწიფო სპეცსამსახურში, რომელიც იდეოლოგიური დაცვის უსაფრთხოებას ახდენს. რო არ გავიდეს ტელევიზიით, ის რო არ გავიდეს ის, რო შეზღუდული იყოს ის ინფორმაცია, რო არ მოხდეს ინფორმაცია შემაშფოთებელი არ იყოს საზოგადოების. ესენი პირდაპირ ეთერში ჩვენ ვართ როგორც ის ექსპერიმენტალური საზოგადოება. აა, უფრო არა, საზოგადოება არა, ცუდად ვეძებ ამ სიტყვას. ჩვენ ვართ ექსპერიმენტალური ბრბო, რომელზეც ხდება არა მარტო ცნობიერებით იარაღის გამოცდა, არამედ ბიოლოგიური იარაღის გამოცდა. და ამაში ჩარეულია შალვა რამიშვილი. ახლა მე რატო დავდივარ შალვა რამიშვილამდე? იცი, მე ვიღაცის პირადი ინტერესი კი არ მჭირს. საერთოდ არ მაინტერესებს ვინ ვის თან ძინავს და რა. არა, უბრალოდ რატო ვლაპარაკო, იცი, ეს არის კაცი მაგალითი იმისი, თუ როგორ შეიძლება სამართლიანობამ და სამართალმა არ იმუშაოს. მაგალითად, პროკურატურას ყავს ქვედანაყოფი, რომელიც აი ადამიანებს იჭერს იმის გულისთვის, რომ ქალებზე იძალათ, რა. და ეს რა თქმა უნდა ხელი შექმნილი ისინი აქვს, რა. როგორ გითხრა, ხა ქალის მძივები როა, რა, აი ესია მაგალითად პროკურატურაში საქმეები აგინძური, რა. ვინ მე აი კაბურო დაიჭირეს, ეხლა მე პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ მაგის პატივის მცემელი არა ვარ. არც მის სიმღერას უსმენ და მუსიკას არ მიმაჩნია ეგა და არც მაგ პიროვნებას ჩვენ პატივს, იმიტომ რომ ამ ტიპმა პროსტო ეცადა ივანიშვილის დაშანტაჟება, ფული რო ეშოვნა, რა. შემდეგ გამოვიდა წამოიხია უშიშროება, მაგრამ ფორმას თუ როგორ დაიჭირეს ეს ტიპი, ამას რა თქმა უნდა არ მივესალმები, რა. შეუკერეს საქმე, გოგიაწულაიეს, გულახდილად გეტყვი, რა. ნაცმოძრაობასთან აკავშირი თავისი აზრი აქვს, მაგრამ როგორ დაიჭირეს, შეუსრულეს ქალი. ხო, ეს მეორე ქალის თემა. ჩემი მეგობარი ბიჭი არის ერთი საქართველოსის ცნობილი სპორტსმენი, შოთა ბეთლემიძე, როგორც გამოხატა რაღაცა ისეთი, რაც არ მოეწონა ჯარში, ეგრევე შეუკერეს საქმე ქალის და რა თქმა უნდა თან ბიჭო ხუთი შვილის მამას, მის დედა შევიცი, მსოფლიო ჩემპიონს და ევროპის ჩემპიონს. ამაზე კიდე ცალკე ვილაპარაკებ და ამ ქალების თემით ისია დახუნძრული საქმე. ну гаубедуებულია ბიჭო, ქართული ოჯახები მაგის დედავადრე და ამ დროს ეს პროპაგანდონი თავარი ელაპარაკება. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, არ მაინტერესებს იქეთ ვინ არის მისი ოპონენტი. შალვა რამიშვილზე ვამბობ, თამარ მეფე დაახატა იმაზე პრეზერვატივზე თუ რაღაცა დაახატა, ეს არის იმ ადამიანის ფსიქოლოგიური პრობლემა. მაგრამ მეორე პრობლემა, დავასრულებ ირაკლი რა, მეორე პრობლემა რა არის, ასეთი ტიპის გამოყენებას რო ცდილობ შენი პირადი მიზნებისთვის და ელაპარაკები იმას, რომ მოდი შენ მამაშვილურად მოგეფერები და მამაშვილურად მექნება შენთან სექსიო, ეს არის იმაზე სერიოზული გადახრა. ამას ქვია პედოფილია, განიგე? ამას ქვია პედოფილია. და არც პოლიცია ინტერესდება ამით, არც პროკურატურა ინტერესდება ამით, არც სასამართლო სისტემას გამოაქვს ამაზე განაჩენი, იმიტომ რომ ეს არის პერსონა ნონ გრატა სამართლისთვის. და სამართალს არ შეუძლია მთავარი პროპაგანდონი მისცეს ციხეში და სამართალში მარტო იმ ერთი მატარა მოტივის გამო. ის არის წარმომშვები ქვეყანაში დაჭერის, როგორ გითხრა, ემისი რა ქვია, გენერაციის. მას შეუძლია დაიჭიროს მილაძე, მას შეუძლია დაიჭიროს ერბილე ნემსაძეზე, ჩემი ძმა, მას შეუძლია დევნა განახორციელოს დავით ნემსაძეზე და უამრავზე. მე მიმაჩნია, რომ ზუსტად ეს არის სახიფათო, ეს არის ჩვენთვის მიუღებელი ირაკლი. თორა განა, აი მაგალითად, შარო შეიძლება ბიჭო ერთმა გამოსირებულმა ქალმა თქვას, რომ დავით ნემსაძე კაროჩე მავიწროებდა და ნუ არ დაუჯორო საზოგადოებამ, რა. ნუ ფიგურალურად ვამბობ ამას, რა. შეიძლება იქ მეორე ქალმა, როგორ შეიძლება 25 ქალი ხელს გადებდეს, რომ შენ ასეთი დედამოტყნული ხარ, გამიგე? და სისტემა, სამართლიანობა და სამართალდამცავი უწყებები ამაზე არ რეაგირებდეს, როცა ქმარი ყავთ დაჭერილი იმის გულისთვის, რომ ცხოვს ხმამ აღლა უთრო რაღაცა ზაღში. ეს არ არის. თავიანთმა სასამართლომ გაამტყუნა რამიშვილი ბაბი კირკიტაძესთან ერთად რომ იყო ხოლმე დუეტში, რაღაცა იუმორისტული გადაცემა ჰქონდათ და მუშაობდნენ როგორც სამხარაძე. კი, სამხარაძე ძალიან კარგი გოგოა, ძალიან სწორად გამოვიდა თქვა თავისი სათქმელი, რომ რამიშვილი ავიწროებდა და სასამართლო ამათ პირობებში მოუგო სასამართლო ტიპს. მე აი როგორი არარაობა და ნაძირალა უნდა იყოს ადამიანი, რომ შენი შვილი გამოვიდეს და თქვას, რომ მრცხენია, რომ მამაჩემი ხარო. მე ვიცი პირადად კიდე, საზოგადოება მე ეს არ იცის, ესე გლობალურად არ იცის ხალხმა, თორე რაღაც ცალკეურმა პიროვნებებმა იციან, რომ შალვა რამიშვილი
იმისა რომ აი ისას დამფუძნებელი ის ვიღაცა ტვინ გადაბრუნებული თამარ მეფერო დაახატა პრეზერვატივზე და როგონია რომ ინოვაცია შექმნა. ინოვაცია კი არა, ჩეულებრივი აღარ მინდა დავაბინძურო. ის დასაჭერია, ვაფშე მეკითხი აგერმა. მაგრამ ის თუ დასაჭერია, შენ გაქ იმის უფლება ვიღაცას მამაშვილური სექსი შეესთავაზო, ბიჯო. აა რა თქმა უნდა, არ ამართლებს იმას, რომ ის ტვინ გადაბრუნებულია და ავადმყოფია, რომ ეგეთ რაღაცას აკეთებს, მაგრამ რო ეუბნები, რომ მამაშვილური სექსი მინდა შენთან, პირველ რიგში ეს არის პედოფილია, მეორე რიგში არის ინცესტი. მამაშვილურად, ესე იგი თავის შვილთანაც ექნებოდა, ხო? და ლოგიკურად ესეთი კაცი არის ქართული ოცნების მთავარი იდეოლოგი. ხო, და ამ კაცმა ვიღაცა გამოვა და გებელსში შეადარებს იმას, რა ქვია, შალვარა მითქო, გამოსირებულებო. გებელსი იყო გერმანული ლიტერატურის და ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი იყო ეს კაცი. ცნობისთვის ცუდი იყო, კარგი იყო, ეხა ამ განხილვის თემა არა, რა. და აი ამ პედოფილს, აი ამ ინცესტოლოგს რა, ნუ შეადარებთ გებელს რა, ეს არის ჩვეულებრივი ფალოსი რა. ვсё. რა გებელსი კაცო? აქეთ როიცი სიტყვაზე ეხლა ვიღაცა რო ციხეში იყო 2012 წლამდე და ნაწამი ვიყავს ციხის ვიღაცა, რავი, თანამშრომელს. ეს პატიმარი ის არ მისცემს იმას, რა ქვია, ნაციონალურ მოძრაობას ხმას და იცის, რომ ისინი რომ მოვიდნენ, შესაძლოა იგივე განმეორდეს მისთვის. და შესაბამისად ამას არც რამიშვილი სჭირდება, არც ყანდიაშვილი სჭირდება და არც ნაცულიშვილი არ სჭირდება. ისედაც მივადა მისცემს იმოცნებას. რეალურად ეს რამიშვილი ახმოვანებს კობახიძის ნარატივს, დინარაძის ნარატივს, ღარიბაშვილის, რასაც ვერ ამბობენ ისინი და ასე ფსიქოლოგიურად ძალადობს აი ამ ადამიანებზე. ტიპი, რომელიც იმედის შენობაში, სადაც ჩვენ ხო ვიცით, რომ იმედი ვითომ ძალიან ის არის, პროევროპული მედია, პატარკაციშვილების ოჯახის მედია, ჩაგრული მედია, რომელიც ნეტა რატო არ გადაწვეს ეგ 2007 წელს რომ მოხდა მაგის დარბევა, მეორეთ არის დასარბევი. აი ამ ტელევიზიის სივრცეში, სადაც პოსტივს ჰქონდა ერთი პავილიონი იუმორისტული გადაცემების ჩასაწერად, ეგენი ხო ერთი ის არიან, ერთ იმაზე, რა ქვია, ნეხვზე აღმოცენებული მყრალი ხე. ო, ერთი ტოტი იქით, ერთი ტოტი აქეთ, მარჯვნივ და მარცხნივ. მან რამიშვილმა გოგონა, ჟურნალისტი გოგონა ჩაკეტა კარე იმაში ოთახში, გადაკეტა კარები და დაუწყო საუბარი იმაზე, სანამ საუბარს დაუწყებდა კიდე მანამდე პორნოგრაფია ჩაურთო ლეპტოპში, შემოუტრიალა და უთხრა: დაწერე რამდენ სითხო, შენაერი შენძრეული გოგოები მჭირდება თურმე, აი ასე მიმართავს რამიშვილი შვილის ტოლ გოგოებს. აი ესეთი ნაბოზრები ყავთ ქართულ ოცნებას ბოდიშით ამ სიტყვებზე, მაგრამ მეც არაფერს არ იმსახურებენ ესენი. ადამიანებს გოგოებს ასაქმებს თავის საწოლზე და სარეცელზე გაulis ხარჯზე. თუ ვინმეს გონია რომ პოზიტივზე დასაქმებული, მაგას მე მგონი ზვიოც ნახმარი ხავს, პროდიუსერად რო ხავს იქ. მე მგონი ზვიოც ყავს, აი დიდუბის ლობიანივით ორჯერ გადაკეცილი. არა მარტო ის გამახსენე რა, რა ქვია, ეს გადაცემა როა სამი ფალოსი როზიან და ეს ყველაზე დიდი ფალოსია, მაგრამ აი ის ბოტკინიანს როგავს ის, თუ ლეშენი დაავადებულს როგავს ის, ოდიშარია და სულთანიშვილი, გური სულთანიშვილი და ბაჩო ოდიშარია. აი ტიპები, რომლებიც ოდიშარია, ოდიშარია. ხო, ტიპ ეგენიც სად იყვნენ 2013 წელს 17 მაისს ისხდნენ იმაში ავტობუსში ხალხი, რომ აი სასულიერო პირები რა. ეხლა რო განკვეთა იმან, რა ქვია, დღევანდელმა საპატრიარქომ, მაშინ რომ მოუწოდეს, რომ გაავრცელეს ეს ის, რა ქვია, ინფორმაცია, რომ უნდა გასულიყვნენ და ხალხი რომ უნდა ეცემათ და მაშინ რომ უწონებდნენ მაგ გადაწყვეტილებას და დღეს ევროკავშირის დროშის დაწვა, რომ არესი ამოვნათ იმას, რა ქვია, საპატრიარქოში ჯაღმაიძეს და მაგათ რა, ანდრია ზვიადაძე თუ ვიღაცეები რო არიან რა, აი ხო არა, მე რატო გულახდილად გეუბნები ერთი რაღაცას რა, დროშების თემა. რელიგიაზე საუბრობენ, მართმადიდებლობაზე საუბრობენ, საუბრობენ პატრიარქის დაცვაზე და ტიპები იყვნენ იმ აქციაზე. ანუ ეს ტიპები რა, ეს ოდიშარია და ეს სულთანიშვილი არიან ტრაკომიცინები. კი, ჰომოსექსუალები არიან ტიპები და დღეს მე საუბრობ რელიგიაზე. და მე რო თქვა რომ პატრიარქი მაგალითად აი ესეთ განცხრომაში რო ცხოვრობდა წლების განმავლობაში და მაიბახით დადის ამ გაჭირვებულ ქვეყანაში და მეუფეები კიდე ლენდ კრუიზერ პრადოებით რო დადის, ჩემზე გადაცემას გააკეთებენ და ამომიქეკავენ ხელისუფლებას როგორ ვაკრიტიკებ და
კუთ საიდან მოაბამენ, იცი? ზემოდან. რო აიო, ესეთი ადამიანები არიანო ხელისუფლების და პატრიარქის გამკრიტიკებლებიო. მე რე ჩემგინებასაც გაუშვებენ ტელეეთერში. და იტყვიან, რა ნახეთ როგორი უზრდელიაო, რა ესეთები გვებძვიანო. ირაკლი, გულახდილად გეტყვი, კი, გეთანხმები, რა თქმა უნდა. ოდიშარიას თან დაკავშირებით მიმაჩნია, რომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემა არის ზოგადად, რატომ მიმაჩნია, მაგასაც გეტყვით, იმიტომ რომ ტიპი კინოში გადაასახლეს აზე ხარ? Da, Tiațulukiani ziglyashi sheqo tavi da Tiațulukiani zogada tsalke moulena aris kartuli otsnebis politikur istoriashi Alasanias satsvlidan gamomzvrali sazizghari Makhinji arseba amazia natkoe Makhinji sheulshi Makhinji sulio saertot zambevri ramevitsi am adamianze magra nu es es ari adamiani romelits tsarmatebit angrebs Gelatis monasters dges და მე იმ ჩემთვის ორ მაგად კივნეულია, იმ ჩემ ბებია იყო გელათიდან და მე მთელი ბავშვობა იქ გავატარე და ვიცი ეს საერთოდ ქართველი ერის სულიერი ტაძარია გელათის მონასტერიცა. Ну, მე მიმაჩნია, რომ ქართველებს ყოფნის დუმილი, რომ აი ამას კიდე ეს გაუტაროს. მაგრამ ნუ ახლა მას ცოტა მოგვიანებით ვიტყვი, მაგრამ ოდიშარია ჩასახლებული კულტურის სამინისტროში, ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს ქართულ კულტურაში და კინოში დადებულ დინამიკს. Როგორც საქართველოში აღარ არსებობს თეატრი, მოკლე სასცენო ხელოვნება, დღეს კულტურას წარმოადგენს მეტრაკე ანრი ჯოხაძე, დღეს კულტურას წარმოადგენს ვიღაცა საშო ბაბი კირკიტაძე, რომელიც თურმე ძალიან დიდი მოვლენაა ჩვენი ერისთვის და ჩვენი კულტურული ცნობიერებისთვის და სულ არ მაინტერესებს რა ფილარმონიის ერთი კუთხიდან გადაფრინდება მარჯვნივ თუ მარცხნივ, ფაქტი არის ესეთი რაღაცა შექმნა შალვა რამიშვილის ქვედანაყოფმა, ეს ბაბი კირკიტაძე, ჩვეულებრივ ალბათ იცი როგორ ქმნის ნაბიჯვარი საწოლზე თუ დივანზე თუ რა ვიცი რაცა აქ იქ იმ ზავედენიაში პორნო სტუდია რო ქვია იმ პოსტივი ეგრეთ წოდებულ ლიდერებს და მსახიობებს მე 19500 აქ ბიჭო აღებული ერთ ტრაკის ქნევაში ამ ბაბი კირგიტაძეს რა და ეს რა იცი ჩუხატაური სამეგრელო ქუთაისი თბილისი ესე იგი ჩადის ბაბი აქლევს 19500 რაღაშორს მიდის ჩემს ქალაქში 12000 ლარი აიღო ერთ სიმღერაში აიღო 12000 ლარი. ماشي, გაუბედურებული ხალხი მორგებში ცხოვრობს. რა სიმღერის ამნა ეს ახლა ბოდიშვიხდი მე არა ვარ შეიძლება არც ვოკალისტი არც მუსიკის სპეციალისტი მაგრამ ძალიან სერიოზული მეგობრები მყავს და ახაც ხშირად ვესწრები ესე წარმოდგენებს გულახდილად გეუბნები რა. უკვე რამდენი წელიწადია ცხოვრობ? 5 წელიწადს გადავშვიდი. არ არის, ნუ არ არის მიღებული რომ ხელისუფლებამ ახალ წელს მოაწყოს კონცერტები და დახარჯოს პირიქით ხდება. აქირავებენ ეგრეთ წოდებულ ადგილებს, სადაც კერძო ივენთები იმართება და იქედან კიდე ბიუჯეტში ფული შედის და როგანახა როგორი ნაძვის ხეებია მოწყობილი? შეიძლება თბილისში ნებისმიერ ოჯახში უკეთესი სილამაზის და ესთეტიკის ნაძვის ხე იყოს. მე ვლაპარაკობ პარიზზე ხალხო. არის რომელიც არის მსოფლიო ესთეტიკის ცენტრი. აი ასე უფრთხილდება. მოდის აი ასე აქ საზოგადოების ბიუჯეტს. იმიტომ რომ იმ ბიუჯეტს აქ ვალდებულებები, პენსიონერების, მოქალაქეების, ბავშვების, უპატრონოების, უსამკაროების, სოციალურად დაუცველების და აღარ ჩამოთვლი კიდე და კიდე. და ესენი ეს გაჭირვებული ქვეყანა სოფლიოს ათეულში შევიდა, სად შეიძლება ფულიანმა კაცმა გაატაროს და გააკნიოს ტრაკი. და მე რო გაძღება ეს ფულიანი კაცი, ალბათ ბაბი კირკიტაძის ტრაკს დაინახავს და ის სიამოვნება რა. ეხლა გულახდილად გეუბნები რა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ესენი მთავაზობენ მე ამას ალაპარაკო თუ რა სურვილი არ ამ ჩვენ ქვეყანაში ძმაო ეკა ბესელიას ცელულიდებიანი ბაყვები გვანახეს და მაია ფანჯიკიძის მინეტი გვანახეს აგერ ერთერთი არ გაგუკვირდება რა ამ ბაბი კირკიტაძის ნავარჯიშებ ტრაქს თუ დავინახავთ რა პირდაპირ ვეუბნები ქართული ოცნების ხელისუფლებას დაგიძვენათ რა ეს ილეთები გართობის ხალხი შიმშილოს ხალხს აქვს პრობლემები ეგზისტენციალური და მე კიდე ერთხელ გეუბნები თამას გულახდილად გეუბნები რა თქვენ დაამთავრებთ ამ ყველაფერს სოციალური რევოლუციით სერიოზული აფეთქებით როგორც ურსულ ქალს რჩება ცხრათვე სამშობიაროდ აი ისე ხრჩებათ თქვენ ეს პროცესები და მე მიმაჩნია ეს რომ საბოლოო ჯამში თქვენ მიყვართ ჩვეულებრივ სერიოზულ პირამიდამდე. პირამიდამდე მიყვართ თქვენ ხართ მტრები ქართული ხალხის ბიჭო. როგორ შეიძლება სათავეში ყავდეს კობახიძე რომელიც იძახის რომ პრობლემა არის ეროვნული ცნობიერება საშიში რაღაცა არისო რა.
და ბესელია იქ უჯდა და ბესელია ხმარ გასა დღეს ოპოზიციონერებს. აზე ხარ, აზე მაქ ლაპარაკი. და კიდე ბევრი და ბევრი და მდინარაზე საერთოდ კაცად ავთო. ამას არა პირადი აზრი, ამას შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის სიტყვები გადმოაბრუნოს, როგორც მაგალითად ტაფაზე კარტოფილს შეწვის დროს ამოაბრუნებ ხოლმე რა, ანუ როგორც უნდა ისე მიაწოდოს საზოგადოებას. ეს არის ნაციონალური მოძრაობის დროს ყოფილი პროკურორი, ჩვეულებრივ პროკურორი, რომელიც შემდეგ იქნა მოძულებული ნაცების მიერ და დღეს გახდა ბიძინა ივანიშვილის საკუთრება. საქართველოში პროკურატურა ვაჭრობს ქართველი ბავშვების სიცოცხლით. ჩვეულებრივ სუროგაცია ქართველი ბავშვები იყიდება უცხოეთში. ეს ბიზნესად აქვთ გახდილი. ადამიანებმა, ვინც ხმა ამოიღეს, აგერ ინგლისში აქვს პოლიტიკური თავშესაფარი მიღებული. და ბევრჯერ მილაპარაკია ამაზე რა. მე უბრალოდ რა არის ირაკლი, მე ამ ყველაფერზე ლაპარაკის უფლება საქართველოსთან აღარ მომცემდნენ რა. მე ვიცოდი ეს. და არ მინდა ახლა ჩემპირაგზაზე ვილაპარაკო მე, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ისინი ვერასდროს ვერაფერს ვერ მიზამდნენ. მე მეშინოდა ერთი რაღაცა. მე მეშინოდა მხოლოდ და მხოლოდ პროვოკაციის, გულახდილად გეუბნები. და ამათ მე ეს პროვოკაცია მოაწყვეს ძალიან სერიოზულად. და ამ პროვოკაციაში ჩართეს ვინ იცი, ვიღაცა მოყვარულები კი არა. რუსთაველის თეატრის მსახეობები, ხალხო, იმიტომ რომ კულტურა დღეს დასულია სურსის აქტორებამდე. იმიტომ რომ კულტურა საზოგადოებას ვერ თავაზობს ინტელექტუალურ პროდუქტს. ქვეყანაში ყველაფერი გადაქცეულია ბიძინა ივანიშვილის მოსახმარ ელემენტად. ეს არის ავტოკრატია, ეს არის და ეს არის ავადმყოფობა. თქვენ აი როგორ მოხდება ის რომ ჩამოხვალ საფრანგეთში და ნახავ ამ ცხოვრებას. მე მიგიყვან შენ ადგილებზე და განახებ, ის შეიძლება ბევრი რაღაცა წაშალო, მაგრამ ამ ნაწერებს არ შეიძლება. აწერია ავტოკრატია, ეს არის ავადმყოფობა. აი ის თქმამდე რა, დღეს საქართველოში ავტოკრატია არის წამალი ქართული საზოგადოებისთვის და არის საშუალება ბიძინა ივანიშვილისთვის შეინარჩუნოს ხელისუფლება. და მე ახლა ამას ყოველას ვერ დაველაპარაკები, მე ამაზე ყოველას ვერ მივაწოდებ ინფორმაციას, იმიტომ იცი მიზეზი მოიძებნება არგუმენტები, ძალიან მარტივი არგუმენტები და იტყვიან, ყოლა იტყვის ამას, რომ აუ შენ კაც აგინებ, რომელმაც ჩვენ სამება აგვიშვენა და რომელიც ჩვენ ნუ ღმერთ კაცსა თაყავთ გახდილი ეს ადამიანი და ამ დროს როცა იწખებ შენ საერთოდ სულიერ ცხოვრებას რა, პირველი ხდება ათიმცნებიდან არა ქმენ თავი შენისა კერპი და არცა ყოლვადვე მსგავსი რაოდენი არც ზედა ქვეყანასა ზედა და გეუბნება უფალო ის არის მხოლოდ შენი ღმერთი და პატივი უნდა წემ მას და დაყვანი უნდა წემ მხოლოდ და მხოლოდ მას. და დღეს რა ხდება? ხდება ის რომ ჯიპები, მაიბახები, სასულიერო პირების განცხრომა და ერთი რაღაცა მინდა რა თქვა, ვინ მოგცათ თქვენ, ვინ წაგართვათ იმის უფლება, რომ ბერი თევდორესავით თავი გაწიროთ ქართველი ერისთვის სასულიერო პირებო. რა მღვდლობის უფლების შეჩერება, რა ის, რა ლაზია ლაპარაკი, როცა შენ ვალდებული ხარ იყო თანაზიარი უფალთან და ერთთან შენთან. რამდღე ამის მერე ერის კაც რა მოთრა უნდა მოთხო? როცა სასულიერო პირი არის მონად ქცეული ირაკლი. და იმაში რო წაიკითხო იმ სუსის ფაილებში რა ხდება ამ სასულიერო პირებზე. ცალკე თავებია მიზღვნილი ამ სექსუალურ ყურებას და მრევლი როგორ უმესიჯებს რომ შვილი უნდა ამადგან და გახრწნილებები და უბედურები და პედერასტია და ვის უნდა მოთხოვო პედერასტიის აღკვეთა, როცა ამაჩი არიან პედერასტები ბიჭო, ამაჩი არიან და მაგას უშიშროებას კართოტეკა ამაზე შედგენილი. ეროვნული მოძრაობის თვალსაჩინო წარმომადგენელი იყო შენ გეცოდინება და იცი ცხონებული თემურ ქორიძე, რომელიც იყო შესანიშნავი პატრიოტი კაცი, შესანიშნავი ორატორი კაცი, უგანათლებულესი და ეს კაცი ერთ-ერთ გადაცემაში ამბობდა ესეთ რაღაცას, რომ ჩვენს ქვეყანაში ეროვნულ ხელისუფლებად სახელწოდებულმა ქართულმა ოცნებამ ღმერთად გამოაცხადა ფული
მათვის არ არის სხვა რამე ნიშნელოვანი სულიერი საზრდო არ არსებობს. Თვითონ ივანიშვილისთვის, აი როგორც შენ ამბობდი წეგანი, მისთვის არ არსებობს არანაირი ზებუნებრივი ძალები. Მისთვის არსებობს მხოლოდ ვნება და სურვილები. Და ის არის მონა თავისი ვნებების და სურვილების. Აი სოკრატე ამბობდა. Tusari შეიძლება იყოს თავისუფალიო, როგორც ხელმწიფე შეიძლება იყოს მონა თავისივე ვნებების და სურვილების. Და აი ასეთი ვნებების და სურვილების მონა არის ივანიშვილი, თავისი ფულის მონა. Და მე მჯერა, როგორც წეგან აღნიშნე შენ, ეს პირამიდა აუცილებლად ჩამოინგრევა. Ხო, არავის არ ეგონა, რომ საბჭოთა კავშირი დაინგრეოდა. Სტალინის გარდაცვალება არავის არ ეჯერა, რომ გარდაიცვალა. Და არავის არ ეგონა, რომ ამხელა იმპერია 15 რესპუბლიკა გაერთიანებული, რომელიც გადაჭიმული იყო, ჯერ მარტო რუსეთი რამხელა და წარმოიდგინე შენ, ევროპიდან შუა აზიამდე გადაჭიმული ამხელა იმპერია დაიშალა, აღარაფერი აღარ არის დღეს. Კი არის გავლენები რუსეთის სხვადასხვა ქვეყნებში მათ შორის ჩვენთან, მაგრამ აი ასე დაიშლება, პიქსელ-პიქსელ დაიშლება ქართული ოცნებაც. Და ის ფული, რომელიც არის შემკრელი, აი მაგალითად გოზიეხა საახალწლო დღეებია, გოზინაყი რითიკეთდება. Იქ რომ მაგალითად თაფლი არ გაურიო, კაკალს ვერ შეიკრება. Აი ასე ტკბილზე არიან მისულები, მდინარაძე, კობახიძე, ღარიბაშვილი კაცო დაბადებიდან მონაა ჩვეულებრივი მოსამსახურია ივანიშვილის. Шампанურის დამსხმელია და შვილის გამსიერნებელი და რასბორკებზე მოსიარულე კაცია. შინა გასაკვეთა მინისტრი იმას ანგრევდა, რა ქვია, გომელაური ბიძინა ივანიშვილის სახლი მერცხლის ბუდეებს. Და დღეს შვილი მაგის გერმანიაში გააგზავნა იზორიას დაქვემდებარებაში სამუშაოდ და იქ ჭამს ქვეყნის ბიუჯეტს. ვიღაცა საყვარელს რო გამოუგდო პირიდან მისი შვილი და ძალიან მძიმე ფორმებია ჩვენ ქვეყანაში. შენ სწორად აღნიშნე სოკრატეს სიტყვა, მე პროსტო იქ გავიხსენებ რა ზიცი, ეს ხო უკიდურესი ევროპა იყო საბერძნეთი, მაგრამ აი იქეთ გაცილებით ადრე სოკრატემდე ჩანაკია პანდიტი, ძალიან ცნობილი მეფის კარზე მსახური ფილოსოფოსი და იდეოლოგი, ამბობდა რომ თუ ხელისუფალი თავისი ცოდვების მონაა, მას ვერ უშველის ყველაზე ძლიერი არმიაც. მე მინდა, რომ აი ამ სიტყვების არსი გავაგონო დღეს ქართული ოცნების ხელისუფლებას. თქვენ ხართ დაავადებული, თქვენ ცოდვებს დამონებული, გახრწნილი ადამიანები, რომელსაც ღარიბაშვილს მიაჩნია, რომ 34,000-იანი პენსიონერი მამა არ ტეხავს, მისი შვილის ჩარტერით მგზავრობა ამერიკამდე არ ტეხავს, გომელაურს მიაჩნია, რომ მისი შვილის გერმანიაში საქართველოს საელჩოში დასაქმება არ ტეხავს, იზორიას მიაჩნია, რომ მისი ცოლის დასაქმება ნავთობ კომპანიაში დაცვის სამსახურის უფროსად არ ტეხავს. ძალიან ბევრი ფაქტები შემიძლია ესე, მე რა თქმა უნდა ამ ყველაფერს მართლა გეუბნები, შობა თენდება, ამაზე დიდი დღესასწაული არის მხოლოდ აღდგომა მართლმადებელი ქრისტიანისთვის. გულახდილად გეუბნება და ძალიან ძიმე ამ ყველაფრის საუბარი, მაგრამ თუ ადამიანი არ აღიარებს სიმართლეს, თუ ადამიანი თაყვანს არც ე მხოლოდ და მხოლოდ სიმართლეს, ხო, შენში არც ქრისტე არ დაიბადება, ვერც აღდგომის მომსწრე იქნები და ვერც სიხარულს ვერ მიიღებ და შენთან პატრიოტიზმი. თორა ასეთი გაგებით მასე ვიშიც გაცვალეს უფალი, ეს ბარაბა ეროვნული ლიდერი იყო შეიძლება ებრაელებისთვის. გულახდილად გეუბნები, თუ შენ არა გაქვს მიდრეკილება სიმართლე, უა უფალი ამბობს, არ კითხულობენ ამას, უფალი ამბობს, რომ სიმართლე ილაპარაკეთ და მე ვიქნები თქვენთანო. მე არ ვიცი ახლა როგორი ეკლესია არის მაგალითად საქართველოში ჯაღმაიძესთან, სადაც ბუნაგად აქცია საპატრიარქოს ქონება, მაგრამ იმ უშიშროების ფაილებში ირაკლი მკითხულობ ეგეთ რაღაცას რა, გაუცებელი ვარ. ესე იგი, ტომარაძე მიდის ჯაღმაიძესთან არაოფიციალურ შეხვედრაზე იმაში საპატრიარქოში და მათ შორის საუბარი შედგა იმაზე, თუ როგორ გავაჩუნოთ ტიპები, რომლებიც საპატრიარქოზე და კონკრეტულად ჯაღმაიძეზე სულს ლაპარაკობენ, იმიტომ რომ ჯაღმაიძეს ეს არ მოსწონს. და ან ჯაღმაიძეს ყავს თავისი ხელის ბიჭები გარეთ საპატრიარქოს, რომ მის გავლენებში რაღაცა აკეთოს. მე მიმაჩნია, რომ ეს არის საპატრიარქოს ხელისუფლების შექმნა მის კარებს გარეთ. ეს უფრო საშიშია. ეს არის კარდინალიზირებული საპატრიარქო, რომელსაც ქართველ ერთთან და ქართველ ხალხთან საქმე არა აქვს.
ჩვენ ხოცაგი გითხია სამი მუშკეტერი რა. აი კარდინალი რომელიც დიუმას ნაზე რომ მართავს ამ პროცესს, ამიგე? აი ესეთი ტიპია რა, რუხი კარდინალია, მეორე პატრიარქია, ეგ და შორენა. რომელ სარწმუნოებაზეა ლაპარაკი? სათქრება ერის მიერ შეტანილი ფული საპატრიარქოში, ამათ ჯიპებში, ამათ განცხრომებში, ამათ ბიზნესებში და ვინ გაწირავს თავს? შენ იცი ხო? ჩვენი რელიგიის და მწამსის მიხედვით მრისხანება არის ცოდვა. ცოდვა არის. ქრისტე როდისგან რისხდა? შემიძლია დაგისვა ეს შეკითხვა. განრისხდა მაშინ, როდესაც დაინახა მისი ეკლესიის ტაძრის ქვეშ, იქ კიბეებთან როგორ ვაჭრობდნენ. და ქრისტემ ისინი დაარბია. და მაშინ ღმერთული ბუნება კი არა, კაცური ბუნება გამოავლინა. აი ესე უნდა ვარბევდეთ ამ ნაძირლებს. ვიგინებოდეთ კი არა, ორი ხმლით უნდა ვარბევდეთ ამ ღმერთით და სამშობლოთი მოაჭრე მტრებს. რაც შეგვიძლია თითოეულ ქართველს მეუბნები. აი ამას უნდა ვაკეთებდეთ ჩვენ. ისე რაღა დავამატო, ყველაფერი თქვი. გაუგებარმა შეიძლება გაიგოს, ისე ილაპარაკე და რა ვიცი. ისე ხმარობენ ამ საზოგადოებას, ჯერ საზოგადოება ნაკლებად ითქმის. იმაზე რაც ეს ბრბო არის შეულებრივი რა. აი ესეთი ამტანი ილიამ ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში დაწერა, ჩვენისთანა ბედნიერი განაარისადმე. რა მაგარი რაღაც დაწერა ადამიანმა, რომ 21 საუკუნეში 1/4 მიიწურა თითქმის უკვე. 2024 წელი 1/4 უკვე იწურება და აქტუალურია. ძალიან დღეს უფრო შეესაბამება ვიდრე 1900 საუკუნეში. კი? 1800 რაღაც იწურს 1900-იან წლებამდე არ დაწერა ეგ ბედნიერიერი. ხო, ილია მაშინ ჭირდება, ილია მაშინ ჭირდება, როცა სათავისოდ ნახულობენ იქ რაღაცებს. არ ვიცი რა. აგუ უნივერსიტეტი რომ გასახარებელი არ მის დასამთავრებელი რომ ამ მაგიტოა რა აქ ალბათ უნივერსიტეტი რომ გასახარებელი თორე ამხელა მორალური წნეხის ქვეშა ვარო შენ საზრს არ აქვს მნიშვნელობა აინტერესებთ ის ადამიანები რომლებსაც აქვთ ფული თუ შეუძლია თიმ არჩევნებზე იყიდონ და მაგასაც თემურ ქორიძე ამბობდა სხვათა შორის რომ ციცერონი ამბობდა რომ გავიყიდეო იმიტომ რომ მაშინო რეალურად ადამიანების ხმები იყიდებოდა და რეალურად უხდიდნენო იმ ადამიანებსო. უღირდათო თავისი ხმის გაყიდვაცო, რო აერჩიათ ვიღაც. დღეს ირჩევ ადამიანს, რომელმაც სახლჩობელაში თავი უნდა შეგაყოფინოს და შენ რო თქვი წეღან 1 000 000 ემიგრანტი იქნება გასულიო. მე რატო მეტი არ არის? მეტია. ვინც უკვე მიიღო მოქალაქეობა, საქართველო რო აღარ უნდა რომ გაიგონონ, იმიტომ რომ დაიჩაგრა სოციალურად, იურიდიულად, მორალურად, ფსიქიკურად, გაგიჟდნენ, წავიდნენ, მიიღეს მოქალაქეობა, მიდი შენ ახლა გაამტყუნე ეგენი და 1 მილიონი კიდე ზის ჩემოდანზე და ემზადება ამერიკის ვიზის ჩარტყმას. ემზადება მექსიკის გასასვლელად, ნიანგების ჭაობი რო გადაცუროს და ჩავიდეს როგორმე ამერიკაში და თქვას რომ აღარ მინდა თქვენი ქვეყანა, იქვე ხევენ. თვითმფრინავის ტუალეტებში ხევენ საქართველოს აი გერბზე ხო გვაქვს ჯურები აღნიშნული აი ასეთი იმენ რა ქვია პასპორტებს ხევენ ტუალეტში რეცხავენ აი ასეთ მდგომარეობამდე მიიყვანეს ეს ხალხი და სოფლებში კიდე აი შემოვიდა სუსის ქვედანაყოფი უკვე კომენტარებში უბრალოდ განაკიერღის მაგრამ წავიკითხავ რა ეკლესიას თავი დაანებეთ თქვენი ნაცი დედა მაგინებს ხა ეს დაგინებს დედაჩემს ხო და ერთ რაღაცას ვიტყვი რა ანუ ეკლესიას უნდა დავანებოთ თავი ჩვენ ყოფილვართ ეკლესიის მტრები აი ესა უგო შალვარამიშვილის პროპაგანდა რა და ის სხვადასხვის ამბრიპს რო უთხრა უფალი ამბობს რომ სადაც ორი კაცი ლაპარაკობს ჩემზე იქ ჩემი ეკლესია არისო მაგრამ მოდი ამას დავანებოთ თავი იმიტომ რომ პირდაპირ მოუწოდებ ეხლა მე აქ სამღვდელო პირებს რა რომლებიც თქვენი სინდისის, ღირსების და сахарების წინააღმდეგ ცხოვრობთ. თქვენ უფალმა მოგისაჯათ, რომ უმჯობესიაო წისკვილის დოლაბები ათრიოთო, ვიდრე თქვენი ერი, თქვენი მრევლი და თქვენი
თქვენზე მონდობილი ადამიანებიო, შეიყვანოთ შეცდომაშიო რა. და ყველაზე დიდ პრობლემად რა მიმაჩნია, იცი? ის რომ მაგალითად ვიღაცას გონია რომ ტიტული არის ნამდვილად ადამიანის ისა რა ქვია, ცხოვრების წესის გამომხატველი. სასურველია ასეთი იყოს. Მაგრამ ტიტულები არ ქმნის სიწმინდეს, ქმნის ცხოვრების წესი, მაგალითის მიცემა. Და ქმნის მრწამსი. გეუბნებით, თორე არავინ არ იცის უფალი ვის სად როგორ მიაკითხავს და ამაზე სამრიტელის იგავით მსჯელობს. მე ახლა არ მინდა თეოლოგიაში გადავიჭრა, მაგრამ თქვენ და სამწუხაროდ არ ვარ სულელი და გაუთვითცნობიერებელი რელიგიურად და მე გათავისებულად მწამს ღმერთი და მწამს ის, რომ ღმერთი თქვენთან არ არის. არ შეიძლება ღმერთი იყოს მაიბახებში, როდესაც 300 ბავშვი იღუპება შიმშილით გარეთ. ყველა მონაცემები, რა თქმა უნდა, მცდარია, იმიტომ რეალობაში, როცა წერენ, რომ ამდენი ბავშვი შიმშილით იღუპება, იქ 300-იც იღუპება 400-იც და 600-იც. მე არ ვიცი თქვენ რომელ ევროპაში შედიხართ. ამ მაინც მინდოდა ირაკლი ამ თემაზე მელაპარაკო, მაგრამ ეხლა ეთყობა ამას ვერ მოახერხებთ. გაგვიგრძელდა ყველაფერზე ლაპარაკი, მაგრამ მივიჩნევ, რომ ძალიან სერიოზულ თემებს შევეხეთ. გულახდილად გეუბნებით რა, ეს არის ძალიან სერიოზული ინტრიგული თამაშები და ქართული საზოგადოება არ არის ევროპული ცნობიერების ნაწილი დღეს დღევანდელი მისი არსებითი ეგზისტენციალური ყოფით. გეუბნები რა, ქართული საზოგადოება დღეს არის ჩვეულებრივი ავტოკრატის, ჩვეულებრივი ტირანის დაქვემდებარებაში. გულახდილად გეუბნებით, აი დაგუწე რა, მიშაზე რატო არ ლაპარაკობ ძმა? აი სუსის ბოზმა დამიწერა რა. Რა უნდა ვილაპარაკო სააკაშვილზე, მაგის დედა შევეცი, ციხეში ყავთ მაგ და გინდა ტყავთ და გინდა კლავთ. ხელისუფლება თქვენ ხელშია, თქვენ ხელშია ბიუჯეტი, თქვენ ხელშია განაწილების სისტემა. და სააკაშვილზე წესიერად ვერ მიგიშიათ, რა დანაშაულიცა აქვს ჩადენილი და შედედა მოთხნულო, აგ რა ამ იმას ვეუბნები რა, შალვა რამიშვილის ტროლს რა. რა უნდა ვილაპარაკო სააკაშვილზე? სააკაშვილი არის ხელისუფლებაში? სააკაშვილი რო იყო ხელისუფლებაში, ხალხი ნახულობდა იმ ხელაძალას, მიტინგი მოკრებილი იყო და ბრძოლა დაიწყო მის წინააღმდეგ. ივანიშვილი რაც მოვიდა ხელისუფლებაში, ქართველმა ხალხმა კონსოლიდაციის უნარი დაკარგა. ეს არის რეალობა. მე რა თქმა უნდა არავის არ ვამბობ, მე უბრუნდები ჩემს საქმეს. ეს ბოლო კომენტარია ამაზე, შალვა რამიშვილზე რაც გავაკეთე, იმიტომ ეხა ეგენი მოგვშტერებიან ჩვენ და დამიჯერე რა, ერთი შვილისული ბოზი მაინც ხუთ ერთ რაღაცას ვეტყვი რა, რო არ გავიდეს და რო არ დამავიწყდეს და მე რო აღარ ნახოს, აი ამას გავცემ პასუხს რა. აი ჩემო მეგობარო, წერან კი გვაგინე, მაგრამ რავი ნათქვამია, დეპეშა აღარ მიდის ადრესატამდე და ეხა შენი გინება დედა ჩემს ნამდვილად არ მოუვა, მაგრამ შენ ნამდვილად რჩები აი მაგ მდგომარეობაში, რომ პატრონ მოტყმულიც ხარ. თან როგორი პატრონ მოტყმულიცი? აი რამიშვილი რო ყავს პატრონი და მაგის თანა იდიოტები რა და მოღალატეები ქვეყნის. ერთ რაღაცას გეტყვი რა, შენ ახლა იცი როგორ მდგომარეობაში ხარ? გვერდზე ოთახში გაუპატიურებენ და გაზზე გიდგას კვერცხსვავ რა. გაუპატიურებენ, უკვე დაწყებული აქვს პროცესი და შენ იმას კი არ წუხარ რომ გაუპატიურებს ვიღაცა ბიჭო. კვერცხი რო იწვის, ი გადასაბრუნებელი მაქვს, რომ კვერცხი გამიშვიო და მოვალ უკან დაუბრუნდებიო. აი ეგეთ მდგომარეობაში ხარ. მიშაზე ილაპარაკეო. შეოჯახ დასანგრეო, მიშაზე რა ვილაპარაკო? აღარ არის პრეზიდენტი. 11 წელიწადია და მაგ პროპაგანდას გაჭმევენ შენაერ დებილებს. თუმცაღა მეც დებილი ვიყავი კაცო. შენაერად ფიქრობდი, ლიშბი მიშა არ მოვიდეს მეთქი და რუჭკა გვიტრიალონ მეთქი, გაზიკის რუჭკა უკანალში, ოღონდაც მეთქი. მაგრამ ეგრე არ არის, არ არის ეგრე. გაუპატიურებენ, შეურაცხყოფას გაყენებენ და შენ ამ დროს იმაზე მესაუბრები, რომ კვერცხი გეწვება გაზზე. რა დროს კვერცხია? ტრაგზე აიფარე რაღაცა, რო არ შეგიყონ. 10-იანი დიფერი. გაიგე? 10-იანი დიფერი აიფარე, შედედა მოთხრულო ისე უკანალს. აი, კაროჩი, ერთ რომელ გაუპატიურებაზე ლაპარაკობ, კაცო, მიყვანო 40,000 პატიმარი გააუპატიურესო. ერთი კაცი გამომიყვანეთ მოტყნული. მე უნდა გადავწე კომპენსაცია. გამომი პროპაგანდისტვის რო გამოიყენეთ ეს ყველაფერი. ერთი გამოიყვანე. შენ არის პატიმარი. გულახდილად გეტყვი, ჯერ ერთი იქ რა თემაც იყო, ნუ ძალიან რთულია, ხა მე მაგას შეიძლება არ დაგეთანხო პირდაპირ გეტყვი, იმიტომ რომ მსხვერპლი ყავდა სააკაშვილის ჯგროს ციხეში და მე მაგაზე ვაპირებ ძალიან სერიოზული
ბლოგები გავაკეთეთ. და დედები იქ იყვნენ და შულებს მკუტრებსაც არატანდნენ. როგორ არ იყო, მაგრამ აი ესეთი ტიპები რო ლაპარაკობენ და ის რო ლაპარაკობს და ეხლა რო მოთხრული არის სააკაშვილის ციხეში, მაგალითად შეიძლება, მაგრამ ჩვენი ენით უნდა საქმე გააკეთო. არის აი ესა ცნობიერებითი პრობლემები. მაგაზე ცალკე ვილაპარაკებ, უბრალოდ რა არის, იცი? ადამიანები შევეჩვიეთ ამას. აი ეს ძალიან კარგი მაგალითია, ესა დღეს შალვარამიშვილის სახე რა. შო აი ესეთი ფორმები, აი ესეთი ფორმები. მე რა არის, ეს კიდე კაი ვარიანტია, ამას ახალი და გვარი არა. ბიჭო, მოხუცი ქალები, ბებიები, დედები, ეს უშიშროების სამასლარიანი ბოზები, სამასლარს ხდიან ამათ. რო აზრები დააფიქსირონ, მაგრამ ამათმა არიციან სად და როგორ მოხდნენ ამ სივრცეში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ინფორმაციების მართვა პირველი, მეორე მეორე ინფორმაციების გავრცელების პრობლემაც არა აქვს საზოგადოებაში ანალიზის გაკეთების მითუმეტეს. ირაკლი, მომინდა ესეთი რაღაცა ჩვენი შეჯამებითი თემა დავასრულოთ, თან და მინდა რომ საზოგადოების მართვასაც უთხრავთ. ჩვენ ყოველ შაბათ დღეს 10 საათზე ჩავერთვებით და გვექნება ჩვენი დიალოგი მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე აუცილებლად და ყველა მინდა იცოდეს აქედან, თუ მაგალითად ირაკლი მილაძე შემთხვევით ფეხს წამოარტყამს იქ და დაეცემა, ან და თავი გაუტყდება ქვაზე რომ დაეცა, იმიტომ რომ სახლიდან გამოვიდა ქვა იდოთ სულად. მე ვიცი სად არის საფრანგეთში საქართველოს საელჩო. და მე არა ვარ ისეთი კაცი, რომელიც მაგალითად სალომე ზურაბიშვილის ძმასავით ფორმალურად იყოს ქართული სათვისტომოში ჩახუტებული. გულახდილად გეუბნებით, ძალიან სერიოზულ დისკომფორტს შეგიქმნით დემოკრატიის გავლით, თუ ამ ადამიანს საქართველოში რამე წარმოქმნება. ამიტომ მე თქვენ მაგას არ გირჩევთ. დაარჩენი ხა თქვენი გადაწყვეტილება და თქვენ მე მიიღეთ, მაგრამ მე შემიძლია აქედან თქვენ შეგიქმნათ ძალიან სერიოზული პრობლემები დემოკრატიის გამოწვევაზე, რომელსაც თქვენ თამაშობთ. ეს მინდოდა ლაიტმოტივად გეთქოდა. ჩვენ დაწყებული გვაქვს აქედან სერიოზული მხილება ამ ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების ევროპული ხელისუფლების და ნებისმიერ თქვენგანის დახმარება იმაში იქნება საჭირო, რომ ეს არხები გამოიწეროს, რასაც უყურებს და გავრცელოთ ეს საუბარი. და თუ რა თქმა უნდა გახარიას პარტიიდან ვინმე წამყვან, თუნდაც გახარიას, სურვილი ექნება შემოვიდეს ამ ლაივში და ილაპარაკოს, თუნდაც ნაციონალური მოძრაობიდან აი ამ ყოფილ ბოზებს მისი ლიდერი, მე ვერ დაუწერ ვიღაცა პეტარა ვირთხებს ზდევნა შემოვიდეს და ილაპარაკოს, ოღონ პასუხი უნდა გაქვცეს ყველაფერზე. ქოცებიდან სურვილი ექნება თავარ ვირთხებს შემოვიდნენ და ილაპარაკონ. ჩვენ დემოკრატიას კი არ ვთამაშობთ, ჩვენ წარმოვადგენთ ამ მიმართულებას და ჩაქრთავთ. მაგრამ პასუხი გაგოცით ქოცებმა დღევანდელ უბედურებაზე, რაც ხდება ქვეყანაში, ნაცებმა პასუხი გაგოცით, რასაც აკეთებდით სერგო თეთრაძე, როგორ მოკალით და სანამ მოკლავდით რა უქენით იმ კაცს გაუპატიურებით, რომ გული გაუსკდა და მე მის ცოლს ვიცნობდი და ყველაფერი ვიცი და ყველაფერი ნათქვამი აქვს ჩემთვის, ვიცნობდი მის თანამესაკლეს რა უბედურებაც გადაიტანა იქ ნაცების დროს და ასე შემდეგ. გახარიამ იმაზე გაქვს პასუხი პრემიერ-მინისტრად რო იყო და საფრანგეთში 1 მილიონ ევროც ახლი იყიდა. ძალიან ბევრი შეკითხვები გვაქვს თქვენთან. ყოველ ჩართვაზე ჩამოხსნით ნიღავს. შეიძლება დავანახო როგორი ნიღავი მაქვს? ჩაბა რა უნდა. აი ესეთი ნიღავი გვაქვს. ვაა, ის ხო და აი ამ ნიღავს აუცილებლად ჩამოხსნით და გიტირებთ დედას რა. იმიტომ რომ თქვენთან მიმართებაში ხო აი საინფორმაციო ბრძოლა გახურდება და მე სერიოზული იმედი მაქვს იმის რომ საზოგადოება რომელიც ჩვენ გვიყურებს რა თანადგომა იქნება გავრცელოს ეს ინფორმაცია, თუ რა თქმა უნდა უნდათ კონდეთ სახელმწიფო რა, თუ უნდათ რომ კულტურა მისი არ იყოს თეატრულუკიანის წარმართველი, ბიძინაევანიშვილი არ იყოს მუდმივი ღმერთი და გურუ და მთავარი იერარქი საქართველოში პატრიარქიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თუ არ უნდათ რომ თეატრში საქართველოს კულტურის რუსთაველის თეატრში ბიჭო ალაფუშეთი გამართეს ამათი დედავატირე ბანკერების, გააქირავეს ბანკერებზე რუსთაველის თეატრი. რაზე არის ირაკლი ლაპარაკი რა? ბანკირი თუ ხარ, იქირავე რუსთაველის თეატრს და ჰე, შენ დაუკარ შეუბერე რა მის დედამოწმეს. მე გთავაზობთ ამას, რომ მობრძანდეთ, მოგვისმინოთ და გაუზიაროთ ყველაფერს ის სიმართლე, სიტყვისმიერი სიმართლე, რასაც ჩვენ აქედან გადმოვცეთ. და მე მიმაჩნია, რომ სიმართლეზე დიდი ძალა არაფერს არ აქვს. აი ეხლა ერთ-ერთმა დაწერა, ლაშამ დაწერა, რომ გიყურებთო და რომელი იმას წარმოადგენთო ძალასო და
რავი, ეთყობა გვიან შემოგვიერთდი, თორე მაგ კითხვას არ დასვამდი, მით უმეტეს შენ პასუხიც გაეცი და კარგი პასუხი იყო იმ უზრდელზე, რომელიც არის შემოგდებული აქ რამიშვილის კანტორიდან, ეს ტროლების ფაბრიკა რო ჰქონდათ. 100 ქარხანა ვერ გაგვიხსნის და ტროლების ქარხანა ერთი არის და არის ძმაო მშვენიერია. ჩვენ წარმოვადგენთ ქართულ მხარეს. ქართულ მხარეს წარმოვადგენთ. ჩვენ ქართულ ოცნებაშიც ვხედავთ ნაკლოვანებას და დანაშაულს და ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებებსაც ვხედავთ და აღნიშნავთ კიდევაც. არ შეიძლება ნორმალური ადამიანი, მით უმეტეს მე ჟურნალისტიკაზე მაქვს პრეტენზია და მე დავდგე და თვალები დავიბრმავო იმაზე, რაც წარსულში იყო და რაც დღეს აწმყოშია და მომავალი კიდე საითკენ მიგვაქანებს ამათ პირობებში, როგორ შეიძლება მე მხარე ვიყო, როცა მე უნდა ვიყო სწორი და მართალი ინფორმაციის მომწოდებელი საზოგადოებამდე და საზოგადოება მერე თვითონ გაანალიზოს რა არის სწორი, ვინ არის მართალი და ვის უნდა მისცენ ხმა, კაცო. ჩემთვის ავტორიტეტები არიან მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია სამწუხაროდ, აღარც ერთი არ არის ცოცხალი და მე იდეოლოგიას და იდეას მივყვები, არა მიშა სააკაშვილს, არა ბიძინა ივანიშვილს და არა გახარიებს და მაგისთანა ჩვეულებრივ მოღალატეებს. ხო და დათოც ესე ფიქრობს და ესე აზროვნებს. მე ეგრე ვიცი ყოველ შემთხვევაში, თორე დათო თვითონ იტყვის თავის საქმეს და ვიყურეთ ყოველ შაბათში. საინტერესო რაღაცებს ისვრიან და გულახდილად გეუბნები, კიდევ ერთხელ გავიმეორებ რა, არ შეიძლება რომ იყო პარტიო? არ შეიძლება რომელიმე პარტიის ტრაქში არ ცხოვრობდე? მოქალაქე ვარ ჩვეულებრივ რიგითი ქართველი ადამიანი და მინდა რომ ჩემნაირი მოქალაქე იყოს ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი კონდეს უბრალოდ აპოლიტიკური აზრი, უყვარდეს მისი სამშობლო, იცოდეს მისი უფლებები და ყველა ხელისუფლებას თხოვდეს იმას, რაც მისი ერისთვის და მისი საზოგადოებისთვის უკეთესია. შეიკრიბეთ ერთად ესა პოლიტიკური ხიდაშელები, ივანიშვილები, სააკაშვილები, კიდე ვინცა გახარიები, მახარიები და დამახტით აგერს. აი პირდაპირ გეტყვით, რომელ ძალას წარმოადგენ? არც ერთ ძალას არ წარმოადგენ და არც ერთის უკანალში არ ცხოვრობ. არც მიცხოვრია და არც ცხოვრებას ვაპირებ. თავისუფალი ადამიანი ვარ. ძალიან თავისუფალი ადამიანი ვარ და მიმაჩნია, რომ ეს ცხოვრება არის ეფემერა და ნებისმიერ ჩვენთან გვანს გვაქვს კოდი. და თუ არ იცი რა განსხვავებაა ვაშკაცსა და ჩვეულებრივ ადამიანს შორის? ჩვეულებრივ ადამიანს შეუძლია იცხოვროს მისი ცხოვრებით და არ შეეხოს სხვის ცხოვრებაში რა ხდება, რა უსამართლობა ხდება, მაგრამ ქსულით და გულით რა ინდიდა ვაშკაციკა, ვერასოდეს ვერ მოითმეს იმას, რომ სხვის ცხოვრებაში ვიღაცამ შეიძლება უსამართლო ტკივილი გააჩინოს, და არათუ ქვეყნის და არათუ საზოგადოების ცხოვრებაში. ჩემი მამა, აი ბარეორი ახლა ეროვნული ცნობიერება რო არიციან, მამა ჩემი იყო კაგების მიერ დაჯერილი, გაითიშა სამწუხაროდ. არა მე და ირაკლი ახახარ ხარ ხო? კაგების მიერ იყო მამაჩემი დაჭერილი. აი იმ უბედურების წლებში, კომუნისტების დროს, ეროვნული ლიტერატურის გავრცელების გამო. განთავისუფლა ზუიად გამსახურდია რეაბილიტაციით. მამაჩემი მოკლეს საქართველოში ეგრეთ წოდებული კოვიდის მიზეზით. სამწუხაროდ, როგორც ბევრი ქართველი და ბევრი ადამიანი. ძალიან დიდ ცნობიერებას ინახავდა ეს ადამიანი რა. ჩვენ გვაქვს პიროვნული ტრაგედიები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი ვინმეს თავზე მოვახვიოთ. მე არ შემიძლია ვიყო ყობახიძისნაირი ტიპი, უსუფაშვილისნაირი ტიპი, რომლის მამებიც და თვითონ ეს ადამიანებიც მაშინ შედიოდნენ კომუნისტურ პარტიაში, როდესაც კომუნიზმი მთავრდებოდა საქართველოში. ეს არის პატარა ქვეყანა, მაგრამ ყველამ ყველაფერი კარგად იცის რა. არავის უკანალში არ ცხოვრობ, თავისუფალი ადამიანი ვარ. და ასე მინდა რომ დავას და თუ შემოვა ოდესმე პოლიტიკა, შემახსენეთ ეს სიტყვები. ჩემი მიზანი რა არის იცი? შევქმნა საქართველოში ძალიან ძლიერი სამოქალაქო ცნობიერება, რომელსაც ნებისმიერი მთავრობა და ნებისმიერი ხელისუფლება კი რიდით კი არ გაუწევს იმას, რა ქვია, ანგარიშს, არამედ ვალდებული იქნება და შიში ექნება მისი საზოგადოების. და ახლა ნუ ახლა ბევრი შეიძლება ამას ვერ მიხვდეს, მაგრამ ეს ჩემი პრობლემა არ არის რა. ეს მისი პრობლემა არის და თქვენი პრობლემა არ შეიძლება ჩემი პრობლემა იყოს პიროვნული. ჩვენ ეს არის ჩემი სიტყვები ირაკლი რა. მე ჩემო მეგობარო, ხო და ერთს დავამატებ რომ აი წეღარო დაწერა იმ ინტრიგანმა, რომ თქვენო ნაცები ხართ ხო ბიჭო, შენ მოდი და დამიწერე ის, რაზეც საუბრობ, მართალია თუ ტყუილია.
Anu, შენ ციცი რომ ეს ასია, მაგრამ ნახე რას მიპირისპირებ, განა არგუმენტი გაქვს. შენ მიწერმე რომ მე თურმე ნაციონალი ვყოფილვარ. Da, amitso უკვე გაბათილდა. Უკვე ეპატია რა ქართულოცნებას. Ესე იგი, ნაციონალურმა მოძრაობამ თუ ადრე გააკეთა ცუდი და ეხლა ამბობ რომ რა ადრე ნაკლები ხდებოდა, რა გაბათილდა? აპატიე, მე არ მიპატიებია, კაცო. Ar mai interesează, mă, dreș roxteba, sudi, mașina cu saubrob, din magazeda, mașin deli, caspis, poliții, suprosi, ce-o schit mai mucre buda, dar dreș ec poliții, suprosi, cartul iocnebis, coordinator iaram de nimeni soplis, ertirti sopeliari, Gheorghi Saakadze, noste, dar eset iadam ia nebit, guebzut, cuenta, cuen guezahit mere, naționale viharto, nișa zdros, gamgebeli vinciho, caspis, dreamandeli meri, anu, tractoris pulis, moparoaze da iciris. Da Mișa arehevoda tavisi gundis წევრებს ისე თუ რაღაცა არ ქონათ მიქარული. Da დღეს ქართული ოცნების მერია. Წარმოგიდგენია თქვენ რეები ხდება და მე მეძახი ნაციონალს ბიჭო, არ გცხვენია. მდინარაძე აგერ დათომროცა წეგან. Პროკურორი იყო იმის მიშას დროს და ხალხი ყავდა გამწარებული. Da დღეს ოცნების კაცია. Კალაძე რომელიც 7 ნოემბერი ჩავლილი იყო. Გირგვლიანი ახალი მოკლული და ნაწამები ყავდა სისტემას და მურუსიჯეს გასამართლებელი ყავდა. Რომელსაც დედამის ირინა ენუქიძე შეეწირა. Აი ამ დროს კახა კალაძე იჯდა ინგა გრიგოლიას ერთ-ერთ გადაცემაში წინასაარჩევნო მარათონში მიხეილ სააკაშვილი წინ ეჯდა და საუბრობდა იმაზე რომ თურმე შეიძლებოდა ოპოზიციას არ მოსწონებოდა კალაძის პოზიციები, მაგრამ მიხეილ სააკაშვილის მართველობა იყო შესანიშნავი და როდესაც მიხეილ სააკაშვილმა უკანალში ამოსხო წიხლი და ბიზნეს ინტერესები აღარ დაუკმაყოფილა, მაშინ გახდა ცუდი თორე. Gheorghianis moklului iqo, Robakidzes moklului iqo, Vazagashvilis moklului iqo, Sharadzes moklului iqo, Gldanis eklesiats darbeuli iqo. Da mokled, ra vits, ai qvelaperi mokhdar iqo, Joanias moklului iqo. Da rigastvis movida politikashi. Ra, me una gadaverchine sulierad, moralurad, fizikurad, tu datva una gadaerchina. Kartvelebis guli shestio da kartvelebze, rotsa martla khalks anadgurebnen da aktsiebze arbevdnen. Mă rog, mașina ar gahsenebie sa cartuelul, da, mișa asta, PR campania și irib, da, monați leopas. Eve sami, asta e televizia, e cu carga de vici, ca tak it hulinox, ai, tanamedrove sa cartuelul, istoria, uahles, istoria, max, ai hutit it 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 it, da, raro gora, se mi dore, YouTube ze, vici ne bdau vici, zuel arhivul și șeu diodam, nahul, raro gorico. Da, șen, șen, modi, ha, da, memeunebi, naționali, ha, da, agert, vilis, izmeri, criminali, romelic. Binis, bodis gepi, ardato ora, tan ramedali ak, itsi mishas mitsemuli magistvis. Vakhtang Gorgaslis meore kharisqis ordeni, romelsats adzleven adamianebs kanonshi tseria, romelsats ak zalyan didi tsvili gaghebuli kartuli armiistvis da mtertan brzolashi. Kaladzes ak is medali. Rache miqlis bodishi da isari, rakvia jariskatsi ego kaladzian, romel brzolashi sakartvelostvis gamouchenia tavi kaladzes. Da, ყველას ავიწყდება ეს. ხო და აი უკან ჩააბარეთ, ვიძია, ეს სამხედრო ჯილდოები, მომისმინე თქვენ მეტრაკეებო. Მე დაამკაცრო გვიძახეთ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ სიმართლეს ლაპარაკობთ რა. ჯელსომინოს რო დაემგვალეთ. Თქვენ საზიზა. Სულ რამდენი წლის უნდა იყო? Სულ რამდენი წლის უნდა იყო გინდაც ვიყო ნაციონალი ვიყო. აი, რა უნდა დამეშავებინა? რა უნდა დამეშავებინა, ბიჭო? რამდენი წლის ხო შენი აზრით, ა? Randomis weekend-ები, აბა. Maximum მოძრაობა. გამოიცანი, შენ თვითონ გამოიცანი, აი ვინც წეგან გვიწევდი სისულელი. Რა, მე ვაწამე ვინმე მე მოვკალი, გირგულიანზე რო ლაპარაკობ წეგანაც მაგას ვამბობდი. Მაგის მოსამართლე არის სამუდამოდ გამწესებული და მღეროდა კაცი, ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქვასო თუ რაღაცა სისულელი. Და ზარდიაშვილები და ეგენი დინარაძე მღეროდა. Მო, აი შემდეგი ნახე საუბარმა მოიტანა, პირველივე ლაივმა მოიტანა. მეორე გადაცემის ის რა ქვია რა უნდა გავაკეთოთ რა შემდეგი გადაცემა მომავალ შაბათს 10 საათზე ვინც ახლა შემოგვიერთით იცოდეთ ყოველ შაბათს 10 საათზე არის ხოლმე დათოს იმაზე გვერდზე იმაზე გაქოცებული ნაცები თუნდაც კასპის მერი კასპის საკრებულოს დეპუტატი პირველი ნომერი ვინც იყო ის კაცი რომელი მამამისი იყო მიშას დროს საკრებულოს დეპუტატი პსპ-ს უფროსი რო იყო გამახსენე მაგის გვარი საოცარი პერსონაჟი ოქრიაშვილი მერე რო გადავიდა გადმოვიდა ის დინარაძე მოდი რა გავაკეთო ძირაკლიცი მომავალ გადაცემაში ამათი
თავისი ოჯახით მამამისი მიშას როგორ მასპინძლობდა ყვარელი შეგვიდეო არ გაქვს ნანახი ბიჭო და მე ვარ ნაციონალი კაი ახლა კაი ეს მეორეზე სურათები ამოუბეჭდოთ და ეს სახეები ვანახოთ საზოგადოებას მაინც ვიზუალური ეფექტი სხვა გაკოცებული ნაცები იქნება შემდეგი თემა არა სარათ მინდა კაცო ფოტო შეიძლება თქვა ფოტოშოპიაო ეხლავი თუ მინდა ჩავთავ მაგრამ შემდეგ გადაცემაში იყოს კალაძე როგორ აქებს მიშას და მიშას რეფორმებს როგორ აქებს გირგულიანი ახალი მოკლულია და 7 ნოემბერი ახალი აი ისა ირაკლი მოდი ესეთ რაღაცაზე შევთანხმდეთ მომავალ გადაცემაში დავარქვათ ჩვენს გადაცემას გაკოცებული ნაცები მედროვეები ყვარყვარეები არქიფოსეთურები ეს დედამოწყნულები ხო და ნუ რომელი უფრო დიდი ნაცი აღმოჩნდება ჩვენ თუ პროპაგანდონისტური სამსახურები და ტროლები შალვარამიშვილის ამასაც დავინახავთ მე ჩემო მეგობა რომ სანამდე ჩვენ გავალთ ეთერიდან რა იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ძალიან სერიოზული ბევრი ადამიანი გვიყურებს მაგრამ ფიქრობ რომ რაღაცა სიუჟეტისთვის უკვე საკმაოდ ბევრი ვილაპარაკეთ რომ კიდე მოусვინო საზოგადოება ამას მე მიმაჩნია რომ ნებისმიერი თქვენგანი ვინც ამ გადაცემას უყურებს ეს ვიცი რომ აკრძალულია დღეს საქართველოში ესეთი საუბრები საჯაროდ არის სერიოზულად აკრძალული იმიტომ რომ თუ სადმე მუშაობ თუ შენი დედა მუშაობს თუ შენი ძმა მუშაობს თუ შენი ახლობელი მუშაობს შენ ამის გულისთვის აუცილებლად პასუხს მოგთხოვე ერთ მიგანიშნებენ და შემდეგ აუცილებლად პასუხს მოგთხოვენ მე ყველას გეუბნები თუ მაგის ტრაგი არ აგაქვს არავის კომენტარი არ მიჭირდება უყურეთ და აყურებიეთ თქვენ ახლობლებს გადაეცით ეს ინფორმაცია სიტყვიდან სიტყვით ხალხიდან ხალხს რომ სიმართლეზე ლაპარაკი საქართველოში არ მომკვდარა რომ სიმართლისთვის ადამიანები იბრძვიან და გააგებიეთ ყველას რომ სიმართლე არის ერთადერთი იარაღი რითიც შეიძლება დავიბრუნოთ ქართველებმა რეალური ძალაუფლება და სახე ნუ გავხდებით პროპაგანდის მსხვერპლები ჩვენ გვებრძვის დღეს იმედის ტელევიზია რუსთავი 2 ესენი ყველა ესენი აი რა ნაცების კოცების პროპაგანდონული ელემენტები და პლუს სუსის ქვედა ნაყოფი სიმართლეს ებრძვის ყველა მაგრამ სიმართლეს აქ ბუნება ესეთი სიმართლის წინააღმდეგ ბოროტება ვერ იმარჯვებს რუსთაველს უაქ რა ნათქვა მე ვიცი ხო არსება მისი გრძელია ბოროტსაც ძლია კეთილმა არსება მისი გრძელია და ესეთი რაღაცის თქმა მინდა რა არ შეიძლება ქართველმა ერმა დაივიწყოს მისი კულტურა მისი ცნობიერება მისი ეროვნული ცნობიერება მიაქციეთ ამას ყურადღება მე ირაკლის გადავცემ სიტყვას და ამ ეთერში უბრალოდ დაგიმშვიდობებით იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ქრონომეტრაჟი უკვეცდება დიალოგის ფორმატს მოკლედ ბევრიც რაღა უნდა ვთქვა სალაპარაკო ვილაპარაკეთ ყოველ შაბათს 10 საათზე ჩვენ ვისაუბრებთ იმ თემებზე, რაც არის სიმართლე. ადამიანს შეიძლება წაართვა თავისუფლება. იმ თავისუფლებაში ისა დატყვევებაშიც პოვებს თავისუფლებას, თავარია სულიერად არ გატყდეს ადამიანი. შეიძლება საჭმელი წაართვა. შეიძლება მომავალი წაართვა, მაგრამ მართალი სიტყვა, რომელიც უნდა ესმოდეს, რომ ამ მდგომარეობაში რატოა ეს ადამიანი, თუ მან არ იცის რა არის ამისი მიზეზი, შენ ვერ უმკურნალებ თუ ექიმთან მიდიხარ და იმან დიაგნოზი არ დაგისვა, სწორი, შენ ვერ განიკურნები, წამალს ვერ დაგისახელებს, რითი უნდა იმკურნალო. შესაბამისად, ამ შემთხვევაში მე და დათო ვილაპარაკებთ იმ თემებზე, რაზეც არ საუბრობენ არც ტელევიზიაში, მხოლოდ პოლიტიკური ნარატივი არის, გინდა პროსახელისუფლებო მედიაში, გინდა ოპოზიციურ მედიაში. და შემდეგ თქვენ აი ამ დადებული დიაგნოზით გინდა იმკურნალოთ დინაც უარესად დაიმართეთ თქვენს თავზე ის რაც გჭირთ რომელ ტყუილშიც ცხოვრობთ მშიერი გაძლევს ადამიანი მშიერი წყურვალის გაძლევს შეცივდება კიდევაც მაგრამ მართალი სიტყვა სჭირდება მას რატო არის ამ მდგომარეობაში რომ მისი ბრალია თუ გარშემო აი ამ ნაძირალ ადამიანების ბრალია რომლებიც ყოველდღიურად 1000 უმნიშვნელო და უაზრო პროდუქტით უტენიან იმ გამოცარიელებულ ტვინს და იმ ინფორმაციას კიდე რასაც მიაწოდებს თუნდაც დათო ან მე ან სხვა ადამიანები ვეღარ იღებენ იმიტომ რომ ტვინში აქვთ უჯრედების სავსე აი როგორც მაგალითად ესე რომ ვთქვათ ადვილიენით გასაგებად გარდერობში უნდა დაკიდოთ თქვენი კოსტუმი აღარ ეტევა იმიტომ რომ იქ ძველი კოსტუმები გაქვთ ჩამოკიდული და ჩამოყარეთ ეს კოსტუმები დაწვით მიიღეთ ახალი კოსტუმი ახალი შარვალი ახალი ჰალსტუხი გალამაზდით, დაიბანეთ,
და უფრო სასიამოვნო ადამიანები იქნებით, უფრო მეტად პატივს გცემენ საზოგადოებაში და ვეღარ მოგეკცევიან უპატივცემულოდ, როგორც ანუ ასეთი ენითაც შემიძლია საუბარი ლირიკულად. ხელისუფლება არ ქცემ თქვენ პატივს, სანამ იქნებით აყრორებულები, სანამ თქვენ იქნებით პროპაგანდის ქვეშ. მეტი აღარაფერი მაქვს სათქმელი, მადლობა ყურადღებისთვის. მეორე ადამიანი გვიყურებ და ანონს გავაკეთებ კიდევ ის, რომ თქვენ შეგიძლიათ ყოველ შაბათს უყუროთ ამ გადაცემას და საბოლოოდ თქვენს ჩვენს გზას დაადგებით. სიმართლე, სიმართლე და მხოლოდ და მხოლოდ სიმართლე. მადლობა ირაკლი, შენი გამოხატულებისთვის ჩემო მეგობარო. ძალიან ბევრმა საზოგადოების ნაწილმა მიიღო ამ გადაცემაში მონაწილეობა. არ ველოდი ისე გულახდილად გითხრა. მივიჩნევ, რომ კიდევ და კიდევ იმატებს საზოგადოების ყურადღება ამ სიმართლის მიმართ და ამ იმაში ჩავარდნილ ადამიანებს, რა თქმა უნდა, აპათიაში ჩავარდნილ ადამიანებს, მე ვეტყვი კიდევ ერთხელ, ყოველთვის არის გამოსავალი. არ შეიძლება ის არ იყოს, უბრალოდ ქართველი ერი უნდა დადგეს სულხან-საბას, იგავის ჭაში ჩავარდნილის მორალზე, იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ ბიძინა ივანიშვილის თაყვანისცემას ჯობია ჩვენ თვითონ ჩავჯდეთ იმ ჭაში და ჭაში წინან ამომყვანს ბჭყალებში ასე ხომ მოიხსენიებს თავის თავს რა, თავისი გზა მიუჩინოთ და თავისი ქვეტექსტი, თქვათ თავისი სიტყვა, რაც იგავის შესახებ შეეფერება იმ ანდაზას. გმადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შაბათამდე კარგად ბრძანდებოდით. Троевич.